დილამშვიდობის ყველას წარმატებულ და ბედნიერ შემოსავლიან 4 შაბათს გისურვებთ 12 ივლისია 8 საათი სრულდება ჯერ კიდევ დაახლოებით 5 წუთი უკლია თბილისში და მთელ საქართველოში დავიწყეთ და შევუგერეთ საქმიანებმა მადლობა ყველას ვინც უყურებს დილას რომელიც არის საქმიანი და იგი რა თქმა უნდა არის მხოლოდ Pirveli-ზე ასევე გისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით მადლობა ჩვენს პარტნიორებს ყველას უკვლევლიურ ვინც ხარს უჭერს საქმიან და ბიზნეს მედიას Pirveli-ზე მაშასე დიდი ოცეულის საკმაოდ ხმაურიანი და ისეთი ორიგინალური დასრულების შემდეგ ინსაიდერმა G20-ის წევრი ქვეყნების რეიტინგი გამოაქვეყნა. აგერ ჩემო ბატონო. უпростоრად აქ ბევრი შესაძლებელი არც არაფერი არ იყო, მაგრამ მთავარი და ერთადერთი კრიტერიუმი იყო ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის წილის მოცულობა ერთსულ მოსახლეზე და მოდი თვისებრივად ცოტა სხვანაირად შევხედოთ G20-ის ქვეყნების თემას, რა თქმა უნდა, მოსახლეობის რაოდენობა და მსყიდველობით უნარიანობა ბუნებრივია გათვალისწინებულია და ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მაგალითად მოსახლეობის რაოდენობა 323 მილიონია, მთლიანი შიდა პროდუქტის ჯამი 18 ტრილიონი 579 მილიარდი დოლარია. შესაბამისად, ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის წილი 47467 დოლარს უტოლდება. მას მოყვება საუდის არაბეთი, ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი აქ 54431 დოლარია. ჯამში საუდის არაბეთში 32 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და მთლიანი შიდა პროდუქტის ჯამი 646 მილიარდი დოლარია. მესამე ადგილზეა გერმანია, ერთსულ მოსახლეზე, აგერ ნახავთ ინფოგრაფიკაზე, როგორც კი ცოტა ტრიალს მორჩება. ერთსულ მოსახლეზე 48739 დოლარით, გერმანიის მოსახლეობის რაოდენობა შეგახსენებთ 83 მილიონია და მთლიანი შიდა პროდუქტის ჯამი 3 ტრილიონი 476-ია. 24 მილიონიან ავსტრალიაში მთლიანი შიდა პროდუქტის წილი ერთ მოსახლეზე 46790 დოლარია, 36 მილიონიან კანადაში 44025 დოლარი, დიდ ბრიტანეთში სადაც 66 მილიონი აღირიცხება მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 42609 არის, იაპონია 127 მილიონია 127 მილიონია ეს მოსახლეობა, ჩემო ბატონო, რომელიც ერთსულ მოსახლეზე 41470 დოლარს ითვლის და მერვე ადგილზე 67 მილიონიანი საფრანგეთი 41000 დოლარი. ევროკავშირი მთლიანად 511 მილიონ მოსახლეს ითვლის და ერთსულ მოსახლეზე GDP ნაწილდება 39630 დოლარით. და პრინციპში შეგვიძლია უკვე გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ეს იყო ყველაზე საინტერესო, რაც შეიძლება და G20-თან დაკავშირებით გვეთქვა, მაგრამ მაინც არასრული. კიდევ ერთი გრაფიკა, რომელიც თქვენთვის მომამზადეთ, სხვათა შორის ასევე დიდი ოცეულის ქვეყნებიდან ნუ გაგიკვირდებათ 18 ქვეყანაში არის ბიუჯეტის საკმაოდ მწვავე დეფიციტი. და ამ 18-ში ნუ გაგიკვირდებათ და საუდის არაბეთი ლიდერობს, რომლის საბიუჯეტო დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 17%-ია. ეს დიდი ალბათობით ნავთობზე დაბალ ფასებს და შესაბამისად დაბალ შემოსავლებს უკავშირდება. ბრაზილია, ინდოეთი, არგენტინა და შტატები კრავენ პირველ ხუთეულს საბიუჯეტო დეფიციტის მქონე ქვეყნებისა, სადაც საბიუჯეტო დეფიციტი საშუალოდ 5%-ია, არც ეგ გაგიკვირდეთ და ორადორი ქვეყანა არის, მხოლოდ დიდი ოცეულიდან, სადაც ბიუჯეტის დეფიციტის ნასახი არ არის, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში, ეს არის გერმანია და სამხრეთ კორეა. ასეა ეს. და კიდევ ერთი თემა 2016 წელს მსოფლიო ექსპორტში პირველი ადგილი მსუბუქი ავტომობილების ექსპორტმა დაიკავა. ამას ადრე შევეხეთ მე და ანა ოპიაშვილი. ექსპორტზე 698 მილიარდი დოლარის ავტომობილი გავიდა და ამ მაჩვენებლით უკან ჩამოიტავა ნავთობის მსოფლიო ექსპორტი, რომელიც ტრადიციულად პირველ ადგილს იკავებდა 2015 წელთან შედარებით. 2016-ში ავტომობილების ექსპორტის ღირებულება არის 2,7% გაზრდილი, აი ხო განახებთ ამ ამბავს. მსუბუქი ავტომობილების ექსპორტში პირველ ადგილზე არის გერმანია და ასე თვალსწრები კი არა და ეგრეა 152 მილიარდი დოლარით არის ექსპორტით, რომლის მსოფლიო ექსპორტის 22% უჭირავს.
22%. მეორე ადგილზე არის იაპონია 92 მილიარდით. აი ხა ინფოგრაფიკაზე მთლიანად გამოჩნდება 92 მილიარდით იაპონია და მსოფლიო ბაზრის 13%-იანი წილით. მესამეზეა შეერთებული შტატები 54 მილიარდი დოლარით. მსოფლიოს ტოპ 10 ქვეყანა ავტომობილების ექსპორტით 2016 წლის მიხედვით აი ესე გამოიყურება. გერმანია 152, იაპონია 92, შეერთებული შტატები 54, კანადა გაერთიანებული სამეფო წარმოდგენილია 51 მილიარდი დოლარით, სამხრეთ კორეა 38-ით, ესპანეთი 36 მილიარდი დოლარით, მექსიკა 31, ბელგია 30, ჩეხეთი 19. აი ეს არის ყველაზე მსხვილი ექსპორტის, ასე ვთქვათ, ეს არ არის რეიტინგი, ეს არის რეალური სტატისტიკა 2016 წლიდან გამომდინარე ქვეყნების მიხედვით და მათი წილი შესაბამისად მსოფლიო ექსპორტში. შტამპეშტავი ამოცანაა. მოდი ცოტა საქართველოსზეც და ავტომობილებზეც გადავაბად, მაგრამ მას შემდეგ რაც 2017 წლის 1 იანვრის შემდეგ მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე აქციზის გადასახადი თითქმის გასამაგდა, საქართველოში 12407 მარჯვენა საჭიანი ავტომობილის გამბაჟება მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის 1 იანვრიდან 28 ივნისის ჩათვლით გამბაჟებულ მარჯვენა საჭიან ავტომობილებს შორის ნისანი ლიდერობს. საინტერესოა, რომ საქართველოს მოქალაქეებმა ყველაზე ცოტა ორ-ორი ალფა რომეო და იაგუარი და თითო მარჯვენა საჭიანი კრაისლერი, სიტროენი, ლენდროვერი განაბაჟეს. რაც შეეხება წინა წლების სტატისტიკას 2013 წელს საქართველოში 12542 მარჯვენა საჭიანი ავტომანქანა დარეგისტრირდა, 2014 წელს 34000, ხოლო 2015 წელს 32025. წლის პირველ კვარტალში უცხოური ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 23%-ით არის გაზრდილი, ცოტა მეტიც მიომაოკელია 3/10 და ჯამში შემოსავლებმა 434.6 მილიონი დოლარი შეადგინა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები არის 82 მილიონი დოლარით გაზრდილი. იგივე პერიოდში საქართველოს მილიარდ 260 მილიარდი ძალიან ბევრი მომევიდა. 1,266,125 საერთაშორისო მოგზაური ეწვია საშუალო დანახატმა ვიზიტორზე 343 დოლარი შეადგინა. 2016 წელს საქართველოს საერთაშორისო ტურიზმიდან 2 მილიარდ 170 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. ეს ასევე დადასტურებული ციფრებია, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვითხოვთ. ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ Forbes-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად, გასულ წელს ერთმა უცხოელმა ვიზიტორმა საშუალოდ 351 დოლარი დახარჯა საქართველოში. ანუ ტურიზმიდან შემოსავლების ვიზიტორთა რაოდენობაზე გაყოფით მიღებულია ეს საშუალო მაჩვენებელი. ძალიან მარტივი არითმეტიკაა, მერწმუნეთ დილიდან არგლით არაფერი. ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი კი წარმოადგენს არარეზიდენტების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე მიღებული საქონლისა და მომსახურების, ცხადია მათ შორის უსაწყობლად მიღებულსაც. მოკლედ, ყველაფერი თუ კარგად და დაგეგმილად წავიდა და ესეც უნდა იყოს და შანსი არ არის, რომ სხვანაირად გამოვიდეს ეს ამბავი, მარტივი კალკულაციით მივიღეთ, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს შანსი, რომ მხოლოდ ტურიზმიდან 2017 წელს მინიმუმ 3 მილიარდი დოლარი მოვიზიდოთ. და ეს არ ეხება მხოლოდ სეზონს, ეს ეხება მთლიან წელს და ეს არის მინიმუმი და მე დარწმუნებული ვარ, რომ წლის ბოლოსკენ გიორგი ჩოგოვაძესთან და ტურიზმის სხვა მესვეურებთან ერთად ამ ციფრებს გავაჟღერებ. აი ესეთი ამბავია დილიდან, ეს იყო ჩემი პროლოგი. რა მიმშვენებს უკან გვერდს? გერც არა ზურგს, გვერდსაც მარცხნივ და მარჯვნივ. ეს არის ანა ლაპიაშვილი მარცხნივ, ხალბატონებო და ბატონებო, რომელსაც ვერაფერ ვერ დავასწრებ
ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ხატვის იუბილეს წარდგენას და ამიტომ ამასაც მას ვუთქვან დილაში. დილამშვიდობის გიორგი, პრინციპში მივხვდებოდ რომ შენი საყვარელი ფერწერი სახელს და გვარსაც თუ ვინაობასაც რთულია რომ ხელოვნებაში სრულად გაუთვითცნობიერებულმა ადამიანმაც კი ვერ იცნოს ამ ნახატების ავტორი. ეს არის ამადეო მოდილიანი, დღევანდელი იუბილარი და ბიოგრაფიული მონაცემები თუ არ დაგიკითხავთ, ფილმი მაინც გექნებათ ნანახი და შესაბამისად ეს იქნება სწორედ ამ ყოველფრის განსაზღვრელი. მისი ცხოვრების ტრაგიკულობას ამ ფილმის სიუჟეტიდანაც მივხვდებოდით, მოდილიანი არავინ აღიარეს სიცოცხლეში და ის ვერ გახდა პოპულარული თავის თანამედროვეებში. თუმცა მისი სიკვდილის შემდგომ მისმა ნამუშევრებმა არ ნახულ წარმატებასაც მიაღწიეს. გარდა ცნობილი შეხვედრისა ლადოგუდიაშვილთან, მოდილიანის შემოქმედებაში ქართველი ქალიც არსებობდა. ეს ქალი კი ალექსანდრა დადიანი იყო, რომელიც 1911 წელს მოდილიანი პარიზში ნახა. ღარიბმა მაესტრომ მან ახმეტოვა და ალექსანდრა დადიანი თავის სახელოსნოშიც დაპატიჟე, როგორც ამბობენ და სწორედ იქ დახატა ალექსანდრა დადიანი. ეს ნახატი კი გასხვისდა ნიუ-იორკის კრისტის აუქციონზე სულ რაღაც 2 წლის წინ და რეკორდული ფასი მოხსნა. ეს იყო 170 მილიონი ამერიკულ დოლარად გაყიდული ნახატი, მაშინ როცა მოდილიანის გაყიდული ნახატების ღირებულება როგორც წესი 71 მილიონი ამერიკულ დოლარს არ აღემატებოდა. მწოლიარე შიშველი ქალის მფლობელი კი ჩინეთის მოქალაქე გახდა, ვინაობა ჯერჯერობით არ სახელდება. ალბათ წლების მერე შესაძლოა ესეც გაერკვეს. თუმცა ჯერ მხოლოდ ეს ამბები ვიცით მოდილიანის ყველაზე ძვირად ღირებულად პრინციპში არსებულ ნახატთან დაკავშირებით. ასეთი ამბები გვაქვს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. მე მასზე ბევრს აღარ მოგიყვებით, ალბათ ფილმის მოყვარულებისათვის განსაკუთრებით სასიამოვნო უნდა იყოს ამ ყველაფრის გახსენება და მოდით კიდევ გავიქოთ, რით არის გამორჩეული დღევანდელი დღე კალენდრის სკოლაში. დღეს 12 ივლისს მართლმადიდებელი ეკლესია პეტრე პავლობის დღესასწაულს აღნიშნავს. წმინდა პეტრე 12 მოწაფეთაგანია, ხოლო პავლე ქრისტიანთა ყოფილი მდევნელის სავლე. სასწაულებრივი მოქცევის შემდეგ გახდა უფლის უდიდესი მსახური. ისინი თავისი მოციქულეობრივი და მოწამეობრივი ღვაწლით გამორჩეულნი არიან სხვა მოციქულთა შორის, რის გამოც ეკლესია მათ იხსენიებს როგორც თავთა მოციქულთა. 1884 წლის 12 ივლისს დაიბადა იტალიელი მხატვარი და მოქანდაკე ამადეო მოდილიანი. მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისის ერთ-ერთი ცნობილი მხატვარი, ექსპრესიონიზმის წარმომადგენელი. ხატვა 5 წლის ასაკიდან დაიწყო, 14 წლის იყო, როდესაც მიატოვა სწავლა ლიცეუმში და მთლიანად მიუძღვნა თავი ფერწერას. 1906 წლიდან მოდილიანი გადავიდა პარიზში, სადაც გაიცნო ისეთი ცნობილი მხატვრები, როგორებიც იყვნენ პაბლო პიკასო და კონსტანტინ ბრინგუში. მათ დიდი გავლენა მოახდინეს ხელოვანის შემოქმედებაზე. მოდილიანის მთავარი მემკვიდრეობა ნახატებს და ესკიზებს მოიცავს. მოდილიანის შემოქმედებაში რამდენიმე პერიოდს გამოყოფენ, მათ შორის ცისფერ პერიოდს, ზანგურ პერიოდს, იტალიურ პერიოდს და პორტრეტებს. ასეთი ამბები გვაქვს, დღეს კიდევ საინტერესო სტუმრიანობა გველოდება საქმიანი დილის მაყურებლობისათვის განსაკუთრებული თემებია შერჩეული, რა თქმა უნდა, 12 ივლისის საქმიან დილას ვინ იწყებს ჩვენთან ერთად და ვინ შეგიქმნით საქმიან გაწყობას, ამას უკვე ვიდეო ანონსიდან შევიტყობთ. ივლისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მესამე კურსის სტუდენტები ანა ჯიქურიძე, ელენე მჭედლიშვილი და ბაჩო კვირკველია. გვესტუმრება თემურ ჭყონია, შპსთდკ რესტორნებ მაკდონალდს საქართველოს დამფუძნებელი. ზაზა აბაშიძე გოჩა სვანიძეს რაგბის კავშირის პრეზიდენტს მასპინძლობს. საქმიანი დილის სტუდიაში ველოდებით ეკატერინე გრიგალავას, გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილეს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ესეთი სტუმრიანობაა დღეს დილიდან. თქვენთვის საქმიან დილაში ასე რომ უნდა დაელოდოთ შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიან დილას. მე ვისაც ჯანი გეყოფათ და ვიცი რეიტინგებიდან გამომდინარე, არათუ ჯანი დიდი ინტერესის გაქვთ, დააკვირდეთ და უყუროთ. მოისმინოთ საქმიან დილა გვანცალაღიძესთან ერთად. რაზე ჩაგაყენებთ საქმის კურსში დეკაბაციკაზე 3 საათზე და 11-ს რო დააკლდებათ 20 წუთი კიდე საღამოს, ამაზე თავად გეტყვით. მანამდე კი მართლმადიდებლებს პეტრე პავლობას ულოცავ, ანა ლაპიაშვილს კი ულოცავ იმას, რომ უკვე აქტიურად უწევს ბიზნესზე და ეკონომიკაზე პირველი საინფორმაციო კოლაჟის წარდგენა. ანა, წარმატებებს გისურვებ. დილამშვიდობის გიორგი, მადლობა არაჩვეულებრივი მოლოცვისათვის. რამდენიმე წამში ვართ ბიზნესის სიახლეებით, პირველის მაყურებლებისათვის და რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის მსმენელებისთვის.
მეტროსადგურების გაგრძელების პროექტი ერთ-ერთია, რომელსაც დედაქალაქის განვითარების გეგმა გულისხმობს. საუბარია ორ ახალ მიმართულებაზე და ამ გეგმის მიხედვით მეტროსადგურების ხაზი შესაძლოა ისტ-პოინტი აეროპორტისა და გლდანის ზოლის მიმართულებით გაგრძელდეს. დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განახლებაზე მომუშავე ჯგუფმა სითი ინსტიტუტის საქართველოს თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურს ხელშეკრულების პარკებში მომზადებული მასალები უკვე წარუდგინა. უახლოეს დღეებში მისი უკვე საჯარო განხილვები დაიწყება და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც საინტერესო თემატიკაზე გავამახვილებთ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ყურადღებას. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი საავტომობილო ზედების იმპორტის მიმოხილვას აქვეყნებს და ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ წელს 6 თვის განმავლობაში ქვეყანაში საავტომობილო ზედების იმპორტმა შეადგინა 6800 ტონა, რაც დაახლოებით 100000 ტონით, ანუ დაახლოებით 1.5%-ით ნაკლები არის გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ქვეყნების მიხედვით 2017 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში საავტომობილო ზედების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა კი რუსეთიდან განხორციელდა. ეს იყო 1.6 ტონა, ანუ მთელი იმპორტის 23.5%, თურქეთის შემთხვევაში მთელი იმპორტის 17.6%-ია შემოსული, გერმანიიდან კი 14.7%. ნიდერლანდებიდან 7.4%-ი შეადგინა მთლიანად შემოსული ზეთების იმპორტის წილმა, უკრაინიდან კი 7.4%. პოლონეთის შემთხვევაში 5.9% იყო და ასე შემდეგ. მიმდინარე წლის 6 თვეში კი საავტომობილო ზეთების იმპორტი კლავინდებურად მაღალ ნიშნულზეა, მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე წლიდან გაზრდილია აქციზის გადასახადი. ქვეყნების მიხედვითაც არ შეცვლილა მოცულობა. გასული წლის მსგავსად კლავინდებურად რუსეთი, თურქეთი და გერმანია ლიდერობენ. ასევე საყურადღებოა, რომ საავტომობილო ზეთების იმპორტი ირანიდან, რომელიც გასულ წლებში საავტომობილო ზეთების ერთ-ერთი ძირითადი მომწოდებელი იყო და ამავდროულად იყო მუდმივი პრეტენზიები, რომ ამ ქვეყნიდან მოწოდებული ზეთი ვერ აკმაყოფილებდა შესაბამის სტანდარტებს, მნიშვნელოვნად არის შემცირებული. ეს განცხადება ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში გააკეთეს. რუსთავში 19 სართულიანი სასტუმროს და საცხოვრებლის მშენებლობაზე ნებართვა გაცემული არ არის. ამასთან დაკავშირებით საქმის კურსს რუსთავის მერიაში განუცხადეს. მათი თქმით, ახალი პროექტის შესახებ ინფორმაცია მათაც ინტერნეტის მეშვეობით გაიგეს, თუმცა კონკრეტული ნაბიჯები პროექტის განსახორციელებლად ჯერ არ გადადგმულა. არც არქიტექტურის სამსახურს და არც მერიის სხვა სამსახურებს პროექტის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია არ აქვთ. ინფორმაცია არ აქვს არც რუსთავის მაჟორიტარ პარლამენტს. პატამ ხეიძე აღნიშნავს, რომ ასეთი პროექტი რუსთავის სივრცით მოწყობას არ ეწინააღმდეგება და მისი განხორციელება შესაძლებელია. სოციალურ ქსელში კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ მის თანახმადაც რუსთავში ლომოურის ქუჩაზე ყველაზე მაღალი 19 სართულიანი სასტუმრო და საცხოვრებელი კორპუსი უნდა აშენდეს. არსებული ინფორმაციით პროექტის განხორციელებისთვის კი 4 მილიონი დოლარია განსაზღვრული. კომპანია თურმანიძის მარანი ქედაში სასტუმროს ტიპის ღვინის სახლს ააშენებს. 24 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობაში სავარაუდოდ 9 მილიონი დოლარი ჩაიდება. კომპანიას ადგილზე უკვე აქვს ქვევრის ღვინოების წარმოება და ღვინის სახლის მშენებლობასაც მიმდებარე ტერიტორიაზე გეგმავს. ახლა ვაწარმოებთ 10 ტონა ღვინოს და გვინდა რომ 60 ტონაზე გავფართოვდეთ. ამასთან კომპანიის კონცეფცია, რომ სტუმარმა ღვინის სახლში ღვინის არომატთან ერთად გაათიოს ღამე, ამბობს ბიზნესმენი. კომპანია პროექტის განსახორციელებლად სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობას არ აპირებს და სასტუმროს პირადი ინვესტიციით ააშენებს. კომპანია რამდენიმე სახეობის ღვინოს აწარმოებს, რომელთაგან ნაწილი ევროკავშირში გადის. საუბარია ლიტვაზე, ლატვიაზე და ესტონეთზე, სადაც სწორედ ღვინოების ექსპორტი ხორციელდება. კომპანიის მიერ წარმოებულ ღვინოებს შორის არის მუკუზანი, საფერავი, ალაზნის ველის თეთრი და წითელი ღვინოები. ვისონმა საკუთრებაში არსებული ავტოგასამართის სადგურების ქსელს ელექტრომობილების დამტენი პირველი ავტოგასამართის სადგური შემატა. ავტომობილების მძღოლები დედაქალაქში აღმაშენებლის ხევნის 13 კილომეტრზე უფასოდ შეძლებენ საკუთარი ავტომობილის გამართვას. ელექტრომობილების დამტენი ავტოგასამართის სადგურის გახსნას გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის პირველი მოადგილე სოლომონ პავლიაშვილის ესწრებოდა და ამ ღონისძიებაზე სიმბოლურად ეკომეგობრული ტრანსპორტის მედია ტესტ დრაივიც გაიმართა. ელექტრომობილთა მძღოლების კლუბის Nissan Love Club Georgiasა და ავტობილდის ხელმძღვანელობით. ზაფხულის დასასრულამდე კი ვისოლი ელექტრომობილების დამტენ კიდევ ერთ ავტოგასამართ სადგურს გორში გახსნის, მომავალში კი ქსელის გაფართოებასაც აპირებს.
ახმეტის მუნიციპალიტეტში ვენახების კადასტრის პროგრამის განხორციელება დაიწყო. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია რუკა მაპინგი პროგრამის ფარგლებში უპილოტო საფრენი აპარატის მეშვეობით ვენახების ორთოფოტოების გადაღებას ახორციელებს, რის საფუძველზეც შემდგომში მომზადდება უკვე საკადასტრო რუკები. ალფანუმერული ინფორმაცია მევენახეების და მევენახეობის შესახებ, ჯიშებისა და სხვა მახასიათებლების ჩათვლით. მათივე განმარტებით, ვენახების საკადასტრო სისტემა თავის მხრივ წარმოადგენს ვენახების ფართობების, გაშენებული ჯიშების და სხვა მონაცემების ერთობლიობას, რომლითაც იდენტიფიცირდებიან ღვინის წარმოების სფეროში დასაქმებული მევენახეები და მწარმოებლები. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის ინფორმაციით, კადასტრის პროგრამა ღვინის კომპანიებს დაეხმარება სანედლეულო ბაზის პროგნოზირებაში და პროდუქციის სიმძლავრეების წინასწარ დაგეგმვაში, რომელიც პირდაპირ აისახება კომპანიების ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, მევენახეებს კი გაუადვილდებათ კომუნიკაცია ღვინის კომპანიებთან. ასევე გამარტივდება ყურძნის მოსავლის პროგნოზირება და ჩაბარების პროცესი. გაჩნდება ღვინის წარმოების ზუსტი სტატისტიკა, რომლითაც შესაძლებელი გახდება დარგის ეფექტური მართვა. აღსრულების ეროვნული ბიურო 2017 წლის თვის მორიგების მაჩვენებლის სტატისტიკას აქვეყნებს. 2017 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით ბიუროში მხარეებს შორის მორიგებისა და განწილვადების მაჩვენებელმა 6643 ერთეული შემთხვევა შეადგინა. საანგარიშო პერიოდში უკანონო მფლობელობიდან, ქონების გამოთხოვის საქმეებიდან მორიგები დასრულდა 163 შემთხვევა და შესაბამისად იძულებით გამოსახლება არ განხორციელებულა. ამავე პერიოდში მორიგების შედეგად გამოცხადებული აუქციონი შეწყდა 285 შემთხვევაში და არ მომხდარა ქონების რეალიზაცია. 2017 წლის იანვრიდან მარტის ჩათვლით პერიოდში კი სახელმწიფო ბაჟის ადმინისტრაციული და სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებული ჯარიმების განაწილება გაუკეთდა 5075 მოქალაქეს. 2017 წლის ივნისის ბოლოს აღსრულების ეროვნულ ბიუროს წარმოებაში არსებული 7956 ერთეული ალიმენტიდან დარეგულირებულია 4067 საქმე. მხარეების მორიგების მიზნით კი საახსრულებო საქმის წარმოების პროცესში აღსრულების ბიუროს მხრიდან აქტიურად არიან ჩართული მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერები და სოციალური მუშაკები. 11 ივლისიდან დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია Buta Airlines-მა ავიაბილეთების რეალიზება დაიწყო. ტრენდი აღნიშნავს, რომ ახალი საიტი Buta Airlines-ი, სადაც ბილეთების შეძენა შესაძლებელი სამენოვანი იქნება და აზერბაიჯანული, რუსული და ინგლისურ ენებზე ავიაკომპანია შესთავაზებს ინფორმაციას. პირველი რეისი კი 1 სექტემბერს თბილისში შესრულდება. საწყის ეტაპზე ფრენები შესრულდება თბილისის, მოსკოვის, კიევის, ანტალიის, ყაზანის, მინერალური წყლების და თეირანის მიმართულებით. ზამთრის სეზონზე ავიარეისები შესრულდება სტამბოლის და სანქტ-პეტერბურგის მიმართულებით. ფასთან დაკავშირებით ხო არაფერი არ ვთქვათ ალბათ ვიცემულებს, თორე ენას როგორმე გავარკვევთ ბილეთის ფასზე ან რა ინფორმაცია გაქვს? მე მგონია რომ აზერბაიჯანული ენის მქონეობა გვერდზე შეძლო რაღაც ბილეთის შეძენა, თუმცა ესეც არ არის გამორიცხული. აი ფასთან ლოუ-კოსტერებზეც გაარკვევდი ეჭვმა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის შესახებ თან რეგიონში შეგვიძლია ინფორმაცია მივიღოთ. სხვათა შორის უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა ძალიან ბევრი პოზიტიური ეჭვი გააჩნია იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა საქართველოს კიდევ ერთი ლოუ-კოსტერი შეემატოს, თუმცა ნახოთ რა ხდება უკრაინაში და შესაძლოა მათ შორის ქართველი მომხმარებლებისთვისაც საინტერესო აღმოჩნდეს ის გადალაგება, რომელიც რეინიერისა და ამ შემთხვევაში ბორისპოლის აეროპორტის შორის შეუთანხმებლობას მოყვა. ლოუ-კოსტერების მისწრაფება, რომ შეამცირონ თავის მხრივ ხარჯები და გაზარდონ მგზავრნაკადი სხვადასხვა პროექტებამდე მიდის და როგორც სააგენტო აღნიშნავს, სწორედ ამიტომ კოლუმბიური ლოუ-კოსტერი, მაგალითად ვივა კოლუმბიას ხელმძღვანელობა თვითმფრინავის ფეხზე დგომის ბილეთების რეალიზაციასაც აპირებს. ავიაკომპანიის ხელმძღვანელობა სურს, რომ თვითმფრინავში ვერტიკალური სავარძლები დაამონტაჟოს, რომელსაც მაღალი საზურგე და უსაფრთხოების ზღვედები ექნება. ასეთი ავიაბილეთების რეალიზაციით კი ხარჯი უფრო მცირე იქნება, მგზავრთნაკადი კი დიდი. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მათ გაეყიდათ ფეხზე დგომის ავიაბილეთები და ეს სხვადასხვა ბევრ ავიაკომპანიას უკვე აპრობირებული აქვს. კომენტარი არა მაქვს, აი არ ვიცი რა. რა ფეხზე დგომა ხო? რა ხდება? ხო კარგად. აი 5 ევროთ სადამდე გადაფრინდებოდი ფეხზე დგომით. გავიგე, მაგრამ რამდენი ხანი უნდა იდგე ფეხზე? მესმის ახლა ვარესის მომხდარა. აი
ქართული გზავრების და სხვა ეროვნების გზავრების გადამკიდე, მაგრამ რა ფეხზე მდგომი ბილეთები თუ ჩვენზეა მორგებული რაღაცა ეგ ამბავი. არ ვიცი. შეიძლება ბარში ჩაგობარო, მაგრამ არა მგონია რომ თლად საქართველოში შემოსვლას გეკმავთ. აი რეინერზე, აი ეგეთ ბიუჯეტიანებზე ხო არა გაქვს რაიმე პრობლემა. რა თქმა უნდა, უახლესი ინფორმაციები სწორედ უკრაინას უკავშირდება, როგორც გითხარით, ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რეინერი უკრაინულ ბაზარზე შესვლას აღარ აპირებს, როგორც ეს ეჭვი არსებობდა და გუშინ როგორც გაუზიარეთ ჩვენს მაყურებელს. კომპანია აღნიშნავს, რომ ამის მიზეზი ბორისპოლის აეროპორტის მიერ ხელშეკრულების დარღვევა გახდა, რომელიც გაფართოებას ეხებოდა. ოფიციალური განცხადების თანახმად რეინერი კიევიდან 4-ს, ხოლო ლვოვიდან 7 მარშრუტს აუქმებს. კიევის აეროპორტმა ცხადყო, რომ უკრაინა ინვესტიციისათვის საიმედო ადგილს ჯერ არ წარმოადგენს, რის გამოც ძალიან წუხვად მათ მიერ არ შესრულებული ვალდებულებები 500,000 დაკარგულ klients და 400 სამუშაო ადგილს გულისხმობს. ასევე წუხვად, რომ კიევის აეროპორტის ქმედებების მსხვერპლი ლვოვის აეროპორტიც გახდა, ეს უკვე რეინერის მიერ გაკეთებული განცხადება არის. კომპანიის კომერციული დირექტორის განცხადებით, კომპანია უკრაინის ნაცვლად ისეთ ბაზრებზე გაფართოვდება, როგორებიც არის გერმანია, ისრაელი და პოლონეთი. ბორისპოლის აეროპორტის მედიასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი ამასთან დაკავშირებით კი კომენტარს არ აკეთებს. თავად რეინერი ბორისპოლის აეროპორტთან მოლაპარაკებებს მარტის შემდეგ აწარმოებდა და სწორედ გუშინ უნდა გამართულიყო ის შეხვედრა, რომელზეც საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ პირობებზე ვერ შეთანხმდნენ. ამ ყველაფრის შემდეგ, როგორც წეღან გითხარით, გაჩნდა ეჭვი, რომ შესაძლოა გაფართოების ნაწილში შედარებით აღმოსავლეთით საქართველოსკენაც გადმოინაცვლოს ამ ავიაკომპანიამ, თუმცა ვნახოთ, რამდენად იქნება აქტიური ქართული მხარე და შესაბამისად თუ ექნება სწორედ ამ კომპანიას, რომ იყოს საქართველოში წარმოდგენილი. კიდევ ერთი ლოუკოსტერი და ისევ პრინციპში რეინერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიზიარმა უკრაინაში რეინერის არ შესვლით დაზარალებული მგზავრებისათვის სპეციალური 15 ევროიანი ტარიფი ამოქმედა. ვიზიარის ინფორმაციით მგზავრებს 17 ივლისამდე შეუძლიათ, რომ დაჯავშნონ ბილეთები ალტერნატიულ მიმართულებებზე, რომლის მეშვეობითაც ფრენები უკვე 30 ნოემბრამდე უნდა განხორციელდეს. ამ ალტერნატიულ რეისზე მაგალითად ლვოვი ვროცლავის მიმართულებაზე ვიზიარმა 15 ევროიანი ტარიფი დააწესა, ასევე რეინერის მგზავრებს, რომელთაც შეძენილი ჰქონდათ ავიაბილეთი ლვოვი ბერლინის მიმართულებაზე, შეუძლიათ, რომ გადააფორმონ ეს ბილეთი ვიზიარზე იმავე მიმართულებაზე და ფასი 25 ევროდან იქნება განსაზღვრული. რეინერის მგზავრებმა, რომელთაც შეძენილი ჰქონდათ ასევე ავიაბილეთები კიევი, ლონდონი და კიევი, ეინთჰოვენის მიმართულებით, შესაძლებლობა აქვთ, რომ ასევე კიდევ ერთი ლოუკოსტერი ვიზიარი გამოიყენონ და შესაბამისად ამ მიმართულებით იფრინონ 35 ევროს ეკვივალენტით. ხო, კარგად, დღესდღეობით დილა დაფრინაო. წინ დაუგან და რა ამბავია? არა, ყველაფერი კარგად არის, გიორგი, მე ერთ თვეში გავფრინდები, თუმცა იქამდე კიდევ მოფრინდი დროზე და მე მალე, თუმცა კიდევ ერთი ამბავი, ამ შემთხვევაში უკრაინული ავიაგაზამზიდების შესახებ Fly Ukraina საშემოდგომო 30%-იან ფასდაკლებას აცხადებს და ფასდაკლება ეხება თბილისიდან განხორციელებულ ფრენებს ევროპის, ამერიკის, ჩინეთის, ისრაელის, ყაზახეთის, იორდანიის და ირანის მიმართულებით და როგორც კომპანიაში განმარტავენ, ამ ფასდაკლებით ავიაბილეთის შეძენა 10 ივლისიდან 23 ივლისის პერიოდში უნდა მოხდეს. რაც შეეხება უკვე შეძენილი ბილეთებით მგზავრობას პირველი ნოემბრიდან 31 მარტის პერიოდში შესაძლებელი იქნება მისი გამოყენება. ასევე ტარიფი მოიცავს ყველა სხვა დანარჩენ მოსაკრებელსაც. თაირიდან ახლა უკვე მიწაზე ჩამოვდივართ და ამ შემთხვევაში ტაქსებზე. თუმცა ესტონეთის დედაქალაქში ვართ უკვე გადაფრენილები, როგორც აღმოჩნდა და გამოჩნდა პირველი ტაქსი სწორედ ესტონეთის დედაქალაქში, სადაც ანგარიშწორება ბიტკოინებით გახდება შესაძლებელი. ბიტკოინებით გადახდის შესაძლებლობაზე კი მგზავრებს ინფორმაციის მიღება თავად ტაქსის სალონში განთავსებული სტიკერით შეეძლებათ. იდეა ტაქსის მძღოლს ეკუთვნის ერთს კონკრეტულს, რომელმაც ელექტრონული საფულე გახსნა და ბიტკოინებით ოპერაციების განხორციელება დაიწყო. ტაქსში გადახდის ამ სისტემის შემოღების იდეა კი თავისთავად გაჩნდა. როგორც ის ინიციატორი აღნიშნავს, ტალინში ბევრი ტურისტი ჩადის და ამ გზით სურს, რომ ქვეყნის იმიჯის მხარდაჭერა მოახდინოს. ის უკვე რამდენიმე ავტომობილის მფლობელი გახლავთ და გეგმავს, რომ ყველა მძღოლს ჰქონდეს კრიპტოვალუტის ანგარიშწორების უნარი.
დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხედავთ, ეს არც ფრენას ეხება და არც შესაბამისად რაიმე მიმართულებით მგზავრობას, კონკრეტულად მთავრობის სხდომასთან დაკავშირებით მოგაცვით ინფორმაციას. მართალია ჯერ არ ვიცით, როგორი იქნება დღის წესრიგი მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებისათვის, რომლებიც სახელმწიფო კანცელარიაში 11 საათზე შეიკრიბებიან, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ინფორმაციის საქმის კურსში იქნებით დღეს ზუსტად 3 საათზე. რა თქმა უნდა, გაგაცნობთ ინფორმაციებს იმასთან დაკავშირებით, რაზე იმსჯელებენ მინისტრთა კაბინეტის წევრები. ასევე 13 საათზე თბილისის საერთაშორისო პრეს-ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციის უმუშევართა კავშირი დასაქმებისათვის ბრიფინგია ჩანიშნული და 14 საათზე საქართველოს ეროვნულ ბანკსა და მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებაა დაგეგმილი. 17 საათსა და 30 წუთზე კი მცხეთაში ახალი ნავსადგურის პრეზენტაცია გაიმართება, რომელსაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსი გიორგი ჩოგოვაძე და მცხეთა მთიანეთის გუბერნატორი ლევან ზაუტაშვილი დაესწრებიან. ეს ნავსადგური ვთქვათ ქუთაისის პორტს არ გავს, ამ შემთხვევაში საუბარი არის მტკვრის შესართავთან მოწყობილ ნავსადგურზე, თუმცა უფრო მეტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით გვექნება. როგორ მინდოდა და კი მიულოცე პრინციპში ლევან ზაუტაშვილს ჩვენ კარგა ხნის მეგობარს გუბერნატორს, მაგრამ პირდაპირ პორტის პრეზენტაციით თუ დაიწყებდა მცხეთაში ნავსადგურს არ წარმოვიდგენთ. მართლა ნავსადგური იქნება, რომელიც ტურიზმთან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული მიზიდულობის თემა უნდა გახდეს. ნახოთ ჩვენ გავაშუქებთ ხათი ამ თემას, მაგრამ საოცრებაა. ახლა მცხეთაში გუშინ წავიკითხეთ, მცხეთაში ნავსადგური ეგრევე ომარ ნიშნიანიძე და ქუთაისი გამახსენდა, მაგრამ მე ეგრევე ჩამოვედი მიწად. ამ შემთხვევაში მტკვარი გვაძლევს შესაძლებლობას საინტერესო ტურისტული კიდევ ერთი ლოკაცია გაჩნდეს მცხეთის მიმდებარედ. რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც საინტერესო იქნება ეს ამბები არა მხოლოდ იმ ნაწილში, რაც ეხება თქვათ კონკრეტული ნავსადგურის მოწყობას, ადგენს მოწყობა და სწორედ მუსიკის მოყვარულებისათვის და ამ ჟანრით შენ ანუ ჩაურმავდი და დეტალები იცი, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნავსადგურთან დაკავშირებით მაქსიმალურად მეტი ინფორმაციის მიღება შეეძლო და იმიტომ რომ პირველადი ეფექტი ჩემთვისაც ნამდვილად გადაადგილებასაც ალბათ გეგმავ ნავსადგურთან რაღაც სპეციალური სხვა ტრანსპორტი დარწმუნებული ვარ. იმდენი ფრინე რომ არ გამიკვირდება რომ წყლის ტრანსპორტიც პირველი მგზავრი იყო, რომელსაც ჩვენი ბატონი გუბერნატორი და სხვა სტუმრები იქ უმასპინძლებენ რაღაც ანალაპიაშვილი რაღაც ხმლით და გემის ალიალქაზე ან რაღაც ამდაგვა. გამოჩნდება გიორგი. არაფერია გამორიცხო, თუმცა ჯერ ტურისტებს უსურვებ საინტერესო დროის გატარებას ამ შემთხვევაში მცხეთის ნავსადგურის კიდევ ერთი ლოკაციის გამოყენებით. და სხვათა შორის ტურისტებისთვისაც საინტერესო ინფორმაცია გვექნება. სულ რამდენიმე წამში უკვე უნდა დროა გავიგოთ რა ხდება საავტო ბირჟაზე. გაგიკვირდებათ და დოლარი კვლავ გაუფასურებულია ლართან მიმართებაში, ხო და ნუ გაგიკვირდებათ, ეს არის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგები გუშინდელი. მისი ფასი 2 ლარსა და 39 თეთრს მყარად შეადგენს, უკვე გამყარებულია ევრო და მისი ფასი 2 ლარი და 72 თეთრია, გაუფასურდა თურქული ლირა და მის შესაძენად 65 თეთრიღა არის საჭირო. აგერ იმედია ყველანი მოინიშნავთ ამ თემას. რაც გრაფიკაზეა წარმოდგენილი, ხოლო 1 ფუნტ სტერლინგის საფასური 3 ლარი და 9 თეთრია. იმდენი ვისაუბრეთ ნავთობთან დაკავშირებით მთელი კვირის განმავლობაში, რომ არ შემიძლია არ გაგიზიაროთ ინფორმაცია ოქროსთან მიმართებაში. უნცია ოქროს ფასი 5.3 დოლარით არის გაძვირებული. და დღევანდელი მონაცემებით 1210 დოლარში ადგენს. ბოლო 6 თვის განმავლობაში უნცია ოქროს ფასი მერყეობდა 1304 დოლარსა და 1205 შორის და ერთ დღეში ნიუ-იორკის სასაქონლო ბირჟაზე უნცია ოქროს ფასი დაახლოებით 2 დოლარით გაიზარდა. ეს თემა იყო და გუშინ 1214 დოლარი შეადგინა. ბოლო 5 წლის განმავლობაში კი ოქროს ფასი 1050 დოლარიდან 1790 დოლარამდეც კი მერყეობდა. სოციალურ ამბობენ, რომ სულ რამდენიმე წელიწადში ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, ამ შემთხვევაში ბიტკოინი ოქროსაც ჩაანაცვლებს. ფაქტია, რომ ბიტკოინი დღეს ოქროზე ძვირიღებს. ეს თემაა. მაგრამ პროგნოზები კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით სხვადასხვა არის. ყველაზე მთავარი პროგნოზი, რასაც მე ვენდობი, არის, რომ კრიპტოვალუტები დაინტერესებულებმა უნდა შეიძინონ და გააჩერონ ეს ყველაფერი და ცხადია, აქ არ უნდა დახარჯონ ისეთი თანხები,
და ამის საშუალება უნდა ჰქონდეთ, რომელიც მათ ყოველდღიურობაში სჭირდებათ. ანუ ეს უნდა იყოს თანხა, რომელიც შედარებით რაღაც გრძელვადიანი ინვესტიციისთვის არის გადადებული. აქ ორი თემა მუშაობს ყველაზე მეტად ახლა, ეს არის ბიტკოინი და ეთერიუმი, თუმცა სხვა კრიპტოვალუტებიც გამოჩნდნენ და ვიცი, რომ საქართველოში მათი დაინტერესდნენ. ამ ყველაფერი დაინტერესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია განწყობა და გარემო და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოებათაგან არის ცხადია ამინდი და მისი პროგნოზი, რომელიც გარემოს ეროვნულ სააგენტოზე დაღმობით არის და მაცნობებზე დაღმობით მომზადა ანა ვაპიაშვილმა და ცხადია ეს ყველაფერი წარმოუდგენელია ასეულ დეველოპმენტის გარეშე. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ დღეს ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ავიაკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მდგარი ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა. ზოგან შესაძლოა ძლიერიც და თან ელჭექით. არ არის გამორიცხული სიტყვაც. საქართველოში ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და აი როგორი იქნება ქალაქების მიხედვით დღის განმავლობაში. ამინდი. სოხუმში ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები და 27 გრადუსი, ბათუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და აქაც 27 გრადუსი დაფიქსირდება და ზუსტად ანალოგიურად ქობულეთშიც უნალექოთ დღე და 27 გრადუსი არის ნავარაუდები. ქუთაისში წვიმა სავარაუდოდ დღის განმავლობაში ცოტა დროით, მაგრამ 29 გრადუსამდე მაინც გათბება ჰაერი. ზუგდიდში კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 29, ონში 26 გრადუსი იქნება და გორში 28. აქაც იწვიმებს. ცხინვალშიც ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი და 27 გრადუსი, ისე როგორც მარნეულში, თუმცა აქ 1 გრადუსით მეტი 28 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავშიც იწვიმებს და 28 გრადუსი იქნება, ახალციხეში კი 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი და უნალექოთ ჩაივლის დღე. ბორჯომში 26 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 21 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 20 და სტეფანწმინდაში ასევე 20 გრადუსია ნავარაუდები. თელავში 27 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა და რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმას და თან ელჭექით იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 27 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, მე გამიგზელდა ფიქრები და მზადება ჩვენი შემდეგი სტუმრებისთვის. ფრიუნის არჩეულებრივ სტუდენტებს მივიღებთ სულ მალე, რომლებმაც არც მეტი არც ნაკლები საკონსტიტუციო სარჩელთან დაკავშირებით მუშაობა დაასრულეს და ცხადია ჩვენ უნდა მოვისმინოთ მათი მოსაზრებები ყადაღის ინსტიტუტთან დაკავშირებით. შემოსავლების დროა, რომელსაც ყველას გისურვებთ, ეს შემოსავლები ძალიან სჭირდება ტევეპირველს და ბიზნესმებია საქართველოს. რეკლამაზე გავიდეთ, სულ მალე რამდენიმე წუთში კვლავ ტევეპირველზე დაგიბრუნდებით და არ დაგავიწყდეთ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. დროებით. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და გიორგიმ დაანონსა ტრადიციულად ყველაფერს დაასწრო და წინასწარ თქვა დაახლოებით ვიქნებოდეთ ჩვენი სტუმრები. მას ვიზლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს. მას ვიზლობ თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით მიმართეს მათ და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის იმ ნორმის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვენ, რომელიც შესაძლებელს ხდის ისეთი ქონების დაყადაღებას, რომლის მიმართაც ჩადენილია დანაშაული, თუმცა მესაკუთრე ამ ფაქტის მიმართ კეთილსინდისიერია. ანა ჯიქურაძე, ელენე მჭედლიშვილი და მასთან ერთად ბაჩო კვირკველია თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მესამე კურსის სტუდენტები არიან ჩვენთან ერთად. ასე დილიდან ასე დაძაბული რეჟიმის და გრაფიკის შემდეგ. დაძაბული რეჟიმი და გრაფიკი. გუშინ შეიტანეს სარჩელი. აი, ყველაფერი ისო გითხარით. ყველაფერი არის სამწუხაროდ. სამწუხაროდ. კარგი. მეგობრებო, ეს თანამედროვით დავიწყოთ. მადლობა პირველ რიგში მომზადებისთვის, დილა მშვიდობის იმედია თქვენი სტუდიაში კარგად ვსვამთ თავს. რამ გადაგაწყვეტინათ ეგ ამბავი რა. ანა, თქვენგან დავიწყოთ, მე ელენე და შემდეგ ბაჩო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ პირველ რიგში.
ყადაღის ინსტიტუტის დღევანდელი რეგულირება არის პრობლემური. იმ მხრივ, რომ არ აკონკრეტებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის ეს კონკრეტული ნორმა, სადავო ნორმატიული აქტი, კონკრეტულად 151 მოხდის მესამე ნაწილი. იმ პირთა წრეს, ვიზეც შეიძლება გავრცელდეს ყადაღის ინსტიტუტი. ყადაღის ინსტიტუტს აქვს თავისი მიზნები. ეს არის შემდგომი დანაშაულის თავიდან აცილება, ან თვითონ სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას არ შეექმნას პრობლემა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს სადავო ნორმა ასევე თავის თავში მოიაზრებს კეთილსინდისიერ შემძენსაც, ქონების კეთილსინდისიერ შემძენსაც. ახლა რას გულისხმობ ამაში? მაგალითად, შეიძლება ქონების მიმართ წარსულში იყოს ჩადენილი დანაშაული, მაგრამ დაზარალდეს და კეთილსინდისიერი შემძენი. ახლა როგორ? შეიძლება აწმყოში უკვე ამ დროში მე შევისყიდო ქონება, ოღონდ ვარ კეთილსინდისიერი შემძენი და ვყიდულობ ამ ქონებას მხოლოდ იმიტომ, რომ მომწონს და მინდა რომ ჩემი საკუთრების უფლების რეალიზება მოვახდინო. მაგრამ იმის გამო, რომ წარსულში ამ ქონების მიმართ ჩადენილია დანაშაული, ბრალდების მხარეს შეუძლია დაადოს ყადაღა, რაც იმას ნიშნავს, რომ მე რომელსაც არანაირი შემხებლობა არ მაქვს წარსულში ჩადენილ დანაშაულთან, რომელიც ამ ქონების მიმართ განხორციელდა და ვარ უბრალოდ კეთილსინდისიერი შემძენი, ვერ სარგებლობ ჩემი საკუთრების უფლებით, იმიტომ რომ სასამართლო მიდებს ყადაღას ბრალდების მიერ წარდგენილი შუამდგომლობის საფუძველზე. უნდა, აი თქვენ ბაჩოსთან და ანასთან ერთად წარმოადგენთ ერთ-ერთი წარმატებული ქართული უნივერსიტეტის სამართლის სკოლას. შეგიძლიათ თუ არა თქვენ რამდენიმე ნაბიჯი გადაგჭერთ, რომ უკვე სრულფასოვანი იურისტი გიწოდოთ, როგორც ამ სამართლის სკოლის წარმომადგენელმა გითხრათ ესეთი რამ, რომ ყიდველის თავის ტკივილი არ უნდა იყოს იმ ქონების წარსულის ან ისტორიის მოკითხვა, რომელსაც ის იძენს ან ინტერესდება. შეიძლება თუ არა ეს რაღაცა ერთმნიშვნელოვნად ითქვას, თუ ესე ყველაფერს უნდა დავაკვირდეთ, ყველა უძრავ ქონებას, ყველა მანქანას ან ნებისმიერს რასაც შეიძლება, იმის გამო რომ შეიძლება ამას ყველაფერს ქართული კანონმდებლობის მიხედვით დაემუქროს საფრთხე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან მადლობა მოწვევისთვის და ჩვენი სარჩელის დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ამ საკითხს, უნდა იყოს თუ არა შემძენი ამ დროს ასეთ დაკვირვებული, ვფიქრობ, რომ კანონმდებლობამ ისე უნდა უზრუნველყოს ეს, რომ კეთილსინდისიერ პირს, რომელიც ნამდვილად კეთილსინდისიერი იყო, შეძენის დროს არ უნდა ავალდებულებდეს იმაზე მეც, რაც მასზე არ არის დამოკიდებული. ანუ ამ შემთხვევაში პირი, რასაც ვერ გათვლის და რაც მისი სურვილი არ ყოფილა, არ უნდა გახდეს შემდგომში მასზე ზეწოლის საფუძველი და ბრალდებამ ამ კუთხით არ უნდა გამოიყენოს. თქვენ სარჩელი ამ არგუმენტებზე ააწყეთ თუ კიდევ დაამატეთ რაიმე თქვენ სარჩელს, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე საათისცემ ფაქტიურად გზიდან მოგხსენეთ. დიახ, გუშინ შევიტანეთ, როგორც უკვე ითქვა, ეს სარჩელი და იმედია რომ მიიღებენ წარმოებაში და შემდგომ უკვე მოხდება ამის დაკმაყოფილება. ვთვლი რომ ამის გარდა გვაქვს არაერთი არგუმენტი, რა თქმა უნდა, და პრაქტიკას როგორ შეიძლება დაახლოებით მოწესრიგდეს, მაგრამ ეს შემდგომში უკვე პარლამენტის გადასაწყვეტი იქნება. მაგრამ ანუ თავად არგუმენტებს არაერთი სხვა არგუმენტი არის სარჩელში ასახული, რაც უკვე პროცესის დროს იქნება ნათქვამი. ბაჩო დილა. რა გახდა кейსი, რომელიც თქვენთვის იყო მთავარი განმაპირობებელი იმის, რომ ამ სარჩელით საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიგება. მე კი ანაჯიკურიძე ვიგულისხმობ, მაგრამ ეს ანალაპიაშვილი იყო ხალხო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ტელემაყურებელს. რეალურად თავარ პრობლემას მოსარჩელი მხარები ხედავთ იმაში, რომ აღნიშნული ნორმა, აღნიშნული ნორმატიული ჩანაწერი გახდა ერთგვარი იარაღი პროკურატურისთვის, ბრალდების ხარისთვის, რომ გამოიყენოს ეს დაზარალებული კანონიერი მოსაკუთრის წინააღმდეგ. რეალურად საქმის სისხლის საბრალდო საქმის დაწყების დროს შესაძლებელია რომ აღნიშნული ქონება სპეციფიკურად იყოს აბსოლუტურად არაინფორმირებული იმ შესახებ რომ ეს ქონება წარსულში იყო ქონების მოჩადენილი იყო დანაშაული და რეალურად მოხდეს ამ პირის ქონების დაყადაღება და შემდეგ ამ ყადაღას ბრალდების ხარი არ მოხდეს მანამდე სანამ მესაკუთრე არ შევა გარიგებაში დაზარალებით. რეალურად ეს არის იძულებითი გარიგება ზეწოლა მესაკუთრის მიმართ რომ შევიდეს გარიგებაში
და აუნაზღაუროს დაზარალებულ მხარის ის ზიანი, რომელიც რეალურად მისი ქმედების შედეგად არ მიდგომია. და როდესაც თქვენ საუბრობთ, უნდა გამოიკულიოს თუ არა ყიდველმა, ყველა რეალურად ესე მარტივად არ არის ყოველ საქმე, შეიძლება იმდენად თაღლითური და გზით იყოს ეს სულ გამოიკულიო და აღმოჩნდეს შეიძლება რომ ელემენტარულად დადგეს სოფლის ფაქტობრივად ყოველგვარი სამართლებრივი მექანიზმის გარეშე რჩება ამ შემთხვევაში კანონიერი მესაკუთრე და დაუცველი პრაქტიკულად ამას ეს ნიშნავს დაუცველს, ხო? დიახ, დაუცველს და გარდა ამისა პრაქტიკაში კიდევ უფრო ცუდად არის რეალურად, იმიტომ რომ ხდება გამოძიების ხელოვნურად გაჭიანურება, რომ მოხდეს ყადაღის უფრო და უფრო დიდი ხნით შენარჩუნება და პირდაპირ ეუბნება, რომ ყადაღას არ მოგიხსნის, სანამ შენ არ შეხვალ დაზარალებულთან გარიგებაში და არ აუნაზღაურებ მას. ეს პირდაპირ შეეწინააღმდეგება კონსტიტუციის დაცულ 21 მუხლს საყოველთაო და ფუნდამენტურ საკუთრების უფლებას. ეხლა ჩვენ საუბრობდით ბოლო შემძენის კეთილსინდისიერებაზე, ასე მარტივად რომ ვთქვათ, მაგრამ თუ არაკეთილსინდისიერად რომელიმე თქვათ 3 რგოლი არსებობს, ამის ერთი ვინც კეთილსინდისიერი მფლობელი იყო პირველი, მას შემდეგ წაართვეს ქონება და ბოლო შემძენი, რომელიც ასევე სრული საფასური გადაიხადა ამ კონკრეტული ქონების. პირველი შემთხვევისათვის ვინ იცავს და რა იცავს მის უფლებებს, ანუ ამ შემთხვევაში თუ არც ყადაღა იქნება, არც ხომ არ ჩნდება დაზარალებულის ინტერესი ვინ იცავს? დიახ, ხომ არ ჩნდება რაღაც პერიოდის განმავლობაში მისი ინტერესების უგულებელყოფისათვის პლატფორმა. ყოველთვის ხდება ამ შემთხვევაში ეს მარტივ ფორმულამდე მივიდივარ, დაზარალებულის ინტერესი და პასუხისმგებელი არის ზიანის მიმყენებელი, ანუ ის პირი, რომელმაც მოიპოვა დანაშაულებრივად ეს ქონება. ამ ადამიანმა მე გაყიდა ეს ქონება და ამაში ფული აიღო. და მე მყიდველი, კეთილსინდისიერი მყიდველი არ ვარ ვალდებული დაზარალებულს აუნაზღაურო მისი ზიანი. აი ეს უკვე გადავა ბრალდებულზე. ბრალდებულზე, თუ უნდა მოხდეს ბრალდებულის ქონების დაყადაღება, ან იმ ფულის, რომელიც მე მიმოც თუ არ არის დახარჯული, იმ ფულით კონფისკაცია ამის, ან უბრალოდ თუ მას არანაირი ქონება არ გააჩნია, ამ შემთხვევაში უკვე სხვა რა ტიპის ქონებები დგება, ანა, ბაჩოშ თქვენს კითხვის ნიშნის ქვეშ, ანუ უცბად თავში ხარ რაც მომდის, უძრავი ქონება, პრობლემატური, ანუ მშენებლობები. მშენებლობებში. მე დაგიმატებ ახლა. ავტომობილებზე რატო ხარ იმედიანად? ავტომობილებზე იმდენად არ არის, ვიდრე ავტომობილის გადმოფორმებისას, უფრო მეტად საპატულოში ხდება ეს ყველაფერი და გადმოფორმა. რა თქმა უნდა შეიძლება რომ ამოვარდეს? ამოვიდა კაცი და თქვა რომ ეს ვიში რა ქვია იმას კაცო? გუში რო იყო. ხო, სააკაშვილის სისხლიანი 9 წლიანი რეჟიმის დროს ჩამომართვეს ბახტრიონის შემოსახვევში და ეს დადგება მე პირღია დაადებს მაგასაც ხადავს. არა, ყველაფერია მაგ თქვენ გამომდინარე შესაძლებელი. თქვენ რა არგუმენტებით გამყარეთ? კიდე ანა, ეგ ამბავი იქ. კიდე ერთი მე ვფიქრობ რომ საინტერესო არგუმენტი არის შემდეგი. ისევ ყადაღის მიზნებს რომ დავუბრუნდეთ. ყადაღას ბრალდების მხარე, შესაბამისად სასამართლო იყენებს იმ შემთხვევაში, როდესაც არის დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებულმა შეიძლება ისევ სხვა დანაშაული ჩაიდინოს, ან საფრთხე შეექმნას სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებას, ხომ? მაგრამ, როდესაც საქმე ეხება კეთილსინდისიერ შემძენს ქონების, და რომელსაც არანაირი დანაშაულებრივი ბმა არ აქვს იმ კონკრეტულ ქონებასთან, მაშინ ყადაღის გამოყენების მიზანი ხომ კარგავს, ყადაღა თავის მიზანს კარგავს კეთილსინდისიერ შემძენთან. ანუ ყადაღის მიზნები არ მოდის თანხმდრაში კეთილსინდისიერ შემძენთან ქონების. და კიდევ ერთი არგუმენტი გვაქვს, ყადაღა განვიხილოთ როგორც სასჯელი. ნუ ყადაღა არა აპრიორი სასჯელი არ არის. ყადაღა არის საპროცესო უზრუნველყოფა. და კეთილსინდისიერი შემძენის პოზიციიდან გამოდის. სასჯელი გამოდის, კი, მაგრამ ხო, ეგეც ბოდიში ჩემი იურიდიული ტერმინოლოგიის კიდე. ანუ ქონების კონფისკაცია არის სასჯელი, მაგრამ ყადაღას როდესაც სასამართლო ადებს ქონებას, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ავტომატურად ქონებას არ ართმევს. ეს ყადაღის მიზანი არის ქონების შემდგომი ჩამორთმევა. შემდგომ შეიძლება მოხდეს მისი ჩამორთმევა, მაგრამ როდესაც ყადაღას ადებს სასამართლო, მაშინ ეს ქონება უბრალოდ ამ ქონების რეალიზება, სარგებლობა წყდება. ბაჩო დამატებელია, უფრო ცხადი რო იყოს მაყურებლისთვის რეალურად
პროკურატურა და კანონმდებლობა გვაძლევს სამ საფუძველს, რის შედეგადაც შეიძლება გადაიდოს ამავე მუხლში არის პირველ და მეორე ნაწილებში გაწერილი. პირველი ეს არის, როდესაც ბრალდებულის ქონება ყადაღდება და ამ შემთხვევაში კანონმდებლის მიზანი ცხადია. გასაგებია. ცხადია. მეორე შემთხვევა არის, როდესაც შესაძლებელია ყადაღა დაედოს იმ შემთხვევაში, თუ მის მიმართ არ არის სისხლისმღერებლები საქმე დაწყებული, თუმცა არსებობს ლეგიტიმური მოლოდინი, რომ ამ ქონებით იგი აპირებს რაღაც დანაშაულის ჩადენას. ამ შემთხვევაშიც გასაგებია კანონმდებლის აზრი, ვინაიდან დანაშაულის პრევენცია სახელმწიფო უფლებაა და ამ შემთხვევაში საკუთრების უფლების შეზღუდვა ამ ლეგიტიმური მიზნით შესაძლებელია. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ლეგიტიმური მიზანი არ არსებობს, ვინაიდან დაზარალებული მხარე საერთოდ არ არის პროცესის მონაწილე. იგი არც ბრალდებული არ არის, არც დაზარალებული. საერთოდ ამ გაუგებრობაში არის მოხდარი და მისი ქონების დაკადაღებით, დაზარალებულის ქონების ინტერესების დაკმაყოფილება არ არის ლეგიტიმური გამართლება და ბალანსი და არ არის ის ლეგიტიმური მიზანი, რის საფუძველზე შეიძლება ამ უფლების შეზღუდვა. შესაბამისად ვფიქრობ, რომ პირდაპირ ერთმნიშვნელოვნად 21 მუხლის პირველი და მეორე ნაწილები, რომლებიც საყოველთაო უფლებას გვიდგენს, რომელიც საკონსტიტუციო სამართლომ არაერთხელ ხაზი გაუსვა, რომ საკუთრების უფლება არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი უფლება და სახელმწიფოს პოზიტიური და მადლობა ბაჩო. ისა ელენე ცოტა მეტი ოპტიმიზმი მინდა. ხომ მიიღებენ წარმოებაში, ხო ჩავარდა. წარმოებაში მიიღებენ წესს და ახლა უნდა დაინიშნოს უკვე წესს არსებითად განსახილველად უნდა მიიღოს და მთავარი არგუმენტი რაც ჩვენი არის, რომ ამაზე პასუხი უნდა აგოს ბრალდებულმა, რომელმაც რეალურად ეს დანაშაული ჩაიდენა და არა იმ პირმა, რომელსაც არანაირი შემხებლობა არ აქვს და თან ეს პროცესი გაიწელოს წყობის განმავლობაში და ისეთი პირი დაზარალდეს, ვინც არის აბსოლუტურად კეთილსინდისიერი. და კიდევ მინდა რამდენიმე სიტყვა შევეხო იმ საკითხს, რომ ეს სარჩელი მომზადდა ჩვენი სტუდენტების მიერ უშუალოდ თავისუფალ უნივერსიტეტში საკონსტიტუციო სამართლის კლინიკის ფარგლებში და კლინიკა არის ერთგვარი სიახლე მაინც საქართველოსთვის, რაც საკონსტიტუციო სამართლის კლინიკა რაც წარმოადგენს, ანუ უშუალოდ სტუდენტები ვართ ჩართულები ყველა საპროცესო მოქმედებაში, რაც შემდგომში უკვე როგორც იურისტებს დაგვჭირდება რომ გამოვავლინოთ, ანუ ყველა საბუთის შეგროვება, სარჩელის დაწერა, ანუ მარტო სარჩელის დაწერა არ არის ეს. ყველა საბუთი, რომელსაც ჩვენ ვაგროვებთ, რომელიც შემდგომში უნდა ჩაბარდეს კონსტიტუციას იმისათვის რომ წარმოებაში მიიღოს. ყველაფერი არის ჩვენს მიერ გაკეთებული და თავად ჩვენ ვქნით ამ ყველაფერს. ანუ თლიანად ვიღებთ იმ პრაქტიკას, რაც შემდეგ უკვე როგორც იურისტებს კი, ჩვენ სამართლის სკოლის თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის კლინიკის ფარგლებში, ამას გარდა გვაქვს ბიზნესამბების კლინიკა, ადმინისტრაციული სამართლის უნივერსიტეტის სამართლის კლინიკა. ესეა? გვაქვს 4 დარგში, საკონსტიტუციაში, ადმინისტრაციულში, სისხლის სამართალში და ბიზნეს სამართალში. თუმცა არის მაგარი ეს ყველაფერი. ანა ჯიქურიძე, ელენე მჭედლიშვილი, რომელიც ახლა საუბრობდა და ბაჩო კვირკველია, სტუმრობდნენ, ჩვენ მივყვებით აუცილებლად ამ თემას. ამ თემაზე თან დაკავშირებით აუცილებლად დაწერს Forbes-იც, მარტივი მიზეზის გამო, რომ თემა ეხება ყველაზე მნიშვნელოვანს, რაც ქვია, საკუთრებითი ურთიერთობები და საკუთრება და ამიტომ არის, რომ ამ ენთუზიაზმის მოზიარენი არა ვართ ხოლმე და მხარდამჭერები. ჩვენ მივყვებით თემას ბოლომდე, ოღონდ ცხადია თავარ მოქმედ პირებთან ერთად, რომლებიც ზუსტად ეხლა იყვნენ თქვენს წინაშე თავისუფალი უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტები სამართლის სკოლისა. ანა, მე მგონი შენ სიუჟეტი უნდა წარადგინო, თუ ეგეც მე უნდა წარადგინო. არა, იყოს გამოვიყენებ ამ უფლებას. და ვისაუბრებთ კიდევ ერთხელ ნესკრაზე, მდინარეების ნესკრასა და ნაკრას ხეობებში მაღალკაშხლიანი ჰიდროელექტროსადგურის ნესკრა ჰესის მშენებლობა 2021 წელს უნდა დასრულდეს. პროექტს კი ნესკრა ჰიდრო ახორციელებს, რომელიც კორეულის სახელმწიფო კომპანია ქიოთერის და საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობის შედეგად შეიქმნა. დღეს უმსხვილესი ჰიდროს ინვესტორ კომპანიას გაგაცნობ და მოდით ვნახოთ ნინო კვინტრედის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. 280 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას საფუძველი 2015 წლის შემოდგომაზე ქართულმა და კორეულმა მხარემ ერთობლივად ჩაუყარა. სწორედ ამ ადგილზე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ნესკა ჰიდრო 2021 წელს დაასრულებს. შედეგად კი ჰესის მიერ გამომუშავებული 1,2 გიგავატ-საათი ელექტროენერგია ადგილობრივ ბაზარს მოხმარდება, რაც ზამთრის პერიოდში ქვეყანაში ელექტროენერგიის იმპორტს საგრძნობლად შეამცირებს და შედეგად ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობას შეუწყობს ხელს. სააქციო საზოგადოება ნესკრა ჰიდრო 2 წლის წინ საპარტნიორო ფონდისა და სამხრეთ კორეული სახელმწიფო კომპანია ქიოთერის თანამშრომლობით შეიქმნა. წყლის რესურსების უმსხვილესი კორპორაციისთვის ეს საქართველოში პირველი ინვესტიციაა. მსოფლიოს 24 ქვეყანაში კი მის სახელს 60-ზე მეტი დასრულებული პროექტი უკავშირდება.
თავისი არსებობის 50 წლის მანძილზე K-Water ახორციელებს ეროვნული წყლის რესურსების მართვას და უზრუნველყოფს კორეის დიდი ნაწილის წყალმომარაგებას. იგი ასევე ფლობს კაშხლებს, ნაპირდამცავს წყალმომარაგების სისტემებს და ნაგებობებს. K-Water გარდა კორეისა საერთაშორისო პროექტებს კოლუმბიაში, ინდოეთში, ავღანეთში, ჩინეთსა და პაკისტანში ახორციელებს. 150 მეგავატის სიმძლავრის კერძო საკუთრებაში არსებული რიგით მეორე ჰესის მშენებლობა პაკისტანში 2014 წელს დასრულდა. ჰესის ღირებულება $400 მილიონ აღემატება და მისი პოტენციალი სცდება მხოლოდ ელექტროენერგიით მოსახლეობის უზრუნველყოფას და ქვეყნის ეკონომიკისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტად სახელდება. ჰესის მშენებლობა ხორციელდება ეგრეთ წოდებული BOT Build Operate Transfer სქემით, რომელიც მისი ექსპლუატაციაში შესვლიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ ქვეყნის საკუთრებაში გადაცემას გულისხმობს. სწორედ ამ პრინციპით შენდება ნესკრას ჰიდროელექტროსადგურიც, რომელიც გარკვეული პერიოდის შემდეგ სახელმწიფოს საკუთრებაში გადმოვა. K-Water-ის ობიექტივში მზის ენერგიაც მოხდა. ამ შემთხვევაშიც კორპორაცია მზის პანელებისგან ენერგიის გენერაციას მათი წყლის ზედაპირზე დამონტაჟებით ახერხებს. პირველი მსგავსი პროექტი კომპანიამ 2012 წელს სამხრეთ კორეაში განახორციელა. ცურავი ფოტოელექტრული ენერგოსისტემა ჰაფჩხონის კაშხალზე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროექტია და მასზე 500 კილოვატ სიმძლავრის პანელები უკვე განთავსებულია. მათი რაოდენობა და გენერაცია კი სამომავლოდ გაიზრდება. მიზეზი მარტივია. ისეთი წყლის ზედაპირზე დამონტაჟებული სისტემები, როგორიც მაგალითად კაშხლებისა და ტბების შემთხვევაშია, მეტი ელექტროენერგიის გენერაციის საშუალებას იძლევა. გარემოზე მიყენებულ ზიანს კი ამცირებს. ეს კი უკვე ბორიონგის კაშხალია, რომელზე განთავსებულმა მზის პანელებმა გასულ წელს 2.7 მეგავატ-საათი ელექტროენერგიის წარმოება შეძლო, რაც 700 ოჯახის მომარაგებისთვის საკმარისი მოცულობაა. K-Water-ის წილი სამხრეთ კორეის მიერ წარმოებულ განახლებად ენერგიაში დღეს 25% შეადგენს. K-Water-ის სახელს უკავშირდება სამხრეთ კორეაში ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინვესტიცია, რომელიც გარემოზე ზემოქმედების შემცირებას მოიცავს. 4 მდინარის პროექტი გულისხმობს როგორც მდინარეების ეკოსისტემის, ასევე წყლის ხარისხის გაუმჯობესებას, ადგილობრივი მოსახლეობისთვის ფართობების შენარჩუნებას და წყალდიდობების კონტროლის სისტემის დანერგვას. პროექტის ღირებულება $17 მილიარდ აღემატება და ქვეყანაში ეგრეთ წოდებული მწვანე შეთანხმების ნაწილია. სამხრეთ კორეული K-Water $20 მილიარდი ჯამურ აქტივებს ფლობს და მისი წლიური ბრუნვა $1.7 მილიარდი. კორპორაციის 91.5% სახელმწიფო, 8.5% კი კორეის განვითარების ბანკი ფლობს. კორპორაციის ნახევარ საუკუნოვან ისტორიას კი ნესკრას პროექტიც ემატება. განხორციელებული ინვესტიციით ნესკრა ჰიდრო 2015 წელს საქართველოს უცხოური ინვესტორების ტოპ 10-შიც მოხვდა. კიდევ გამარჯობა და სუკაი ამბები ამ 12 ივლისს. კახეთისკენ გადავინაცვლოთ. კახეთის ენერგოდისტრიბუციის ქონება ერთიანი კომპლექსის სახით ელექტრონულ აუქციონზე 3 ივლისს გამოიტანეს. აუქციონი დღეს დასრულდა, უბრალოდ გუშინ დასრულდა, თუმცა ქონებას მყიდველი არ გამოუჩნდა. კახეთის ენერგოდისტრიბუციის ფასი აუქციონზე 27.279.500 ლარს შეადგენდა. სხვა შორის მასვე 4.417.000 ლარი დავალიანება ერიცხება. დღემდე კომპანია გაკოტრების რეჟიმში მუშაობს და მას გაკოტრების მმართველი ასრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენელი ხელმძღვანელობს. სააქციო საზოგადოება ენერგოდისტრიბუცია კახეთის რეგიონში გამონაწილებელი კომპანია, რომელიც 2003 წლის 15 აპრილს სააქციო საზოგადოება სინათლეს ბაზაზე შეიქმნა. მოკლედ, კომპანიის საქმიანობა ცხადია არის ელექტროენერგიის განაწილება კახეთში. და სააქციო საზოგადოება კახეთის ენერგოდისტრიბუცია ემსახურება 117,058 აბონენტს. ხო და ვიდრე მთელი კახეთის ენერგოდისტრიბუციას ჩემო ბატონო პატრონი გამოუჩნდებოდეს, მოვიკითხავ აგერ ჩემ ძვირფას კახელებს, ჩემგან და კიდე 2 კახელი თანაწამყვანისგან, განსაკუთრებით რადიო ჰერეთის საშუალებით. ახალი ამბები აქვს კიდევ Forbes. არც მეტი არც ნაკლები უორენ ბაფეტმა რამდენიმე დღის წინ რეკორდული თანხის დონაცია განახორციელა Berkshire Hathaway-ის აქციები, რომელიც მსოფლიოს უმსხვილესმა ინვესტორმა ქველმოქმედებაში მიმართა, არც მეტი არც ნაკლები $3.170 მილიონ არის შეფასებული. ამ მაჩვენებლით ბაფეტმა სხვა შორის პირადივე რეკორდი მოხსნა, შედეგად Forbes-ის მილიარდერთა სიაში ბაფეტის ქონება, რომელიც შეადგენდა, ვისაც გახსოვდა ადევნებთ ამას ყველაფერს ლაივში, სხვა შორის გაქვთ საშუალება იგივე Forbes-ზე ამას მიადევნოთ თვალყური, $76.3 მილიონი დან შემცირდა
$73 მილიარდ 100 მილიონ დოლარამდე. თუმცა ვორენ ბაფეტი კვლავ რჩება მსოფლიოს რიგით მეოთხე უმდიდრეს ადამიანად და ბაფეტი 8 მილიარდით უფრო მდიდარია, ვიდრე მაგალითად მის უკან დგომი კარლოს სლიმი. Სხვა შორის ვორენ ბაფეტი უკვე წლებია ქველმოქმედებაში მილიარდობით დოლარის დონაციას ახორციელებს. ბაფეტმა Berkshire Hathaway-ის 18.6 მილიონი B კლასის აქციები მიმართა ქველმოქმედებაში და აღსანიშნავია, რომ ბოლო 1 წელიწადში ბაფეტის საინვესტიციო კომპანიის აქციების ფასი 17%-ით არის გაზრდილი. ეს ძალიან დიდი ზრდა არის და Forbes-ი ბაფეტის საქველმოქმედო დონაციებს არც მეტი არც ნაკლები 32 მილიარდ დოლარად აფასებს. Forbes-ის შეფასებებს კიდევ დაეჯერება. აი ესეთი ამბებია კახეთიდან ვორენ ბაფეტამდე. Დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი საინტერესო ამბები მოგვიმზადა ანა ლაპიაშვილმა, რომელიც მზად არის და მე მგონი უფრო მეტად არის მზად ვიდრე ვინმეს წარმოგვიდგენია. გმადლობთ რომ გვიყურებთ TV პირველზე, მაუწყებლოთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებითაც შებერილი გვაქვს ბოლომდე ბიზნესამბები დილიდან და ანა გისმენთ. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. აღმოჩნდა რომ ბაფეტის ერთი დონაცია ქველმოქმედებაზე სულ ცოტათი ჩამორჩება პრინციპში საქართველოს ბიუჯეტს, თუმცა ჩვენ საქართველოს ეკონომიკასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წამში. კონკურენციის სააგენტო თამბაქოს ბაზარს ხელახლა იკვლევს. ხადურის თქმით, გასულ წელს ჩატარებული კვლევა მხოლოდ 4 თვეს მოიცავდა, უწყებამ კი ბაზრის ერთწლიანი მუშაობის კვლევა გადაწყვიტა. კონკურენციის სააგენტოს შარშანდელი მონაცემებით ბაზარზე კონკურენტული მდგომარეობა ფიქსირდებოდა, საქალაქო სასამართლომ კი განსხვავებული განაჩენი გამოიტანა. კერძოდ, თამბაქოს წარმომადგენელი ორი საერთაშორისო ბრენდი 90 და 100 მილიონი ლარი დააჯარიმა. მოგვიანებით ეს გადაწყვეტილება უკვე სააპელაციო სასამართლომ გააბათილა. ჩვენ ახლა გამოვითხოვეთ დამატებითი ინფორმაცია, თქვენ იცით რომ ჩვენი ინფორმაცია თამბაქოს ბაზართან ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით იყო გასული წლის პირველი 4 თვე მხოლოდ და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ სრულად დავფაროთ გასული წელი, ვინაიდან ბაზარზე მოხდა გარკვეული ცვლილებები, მათ შორის საგადასახადო კანონმდებლობის თვალსაზრისით. ჩვენ ვაგრძელებთ კვლევას და თქვენ იცით რომ ამ ბაზარზე კონკურენცია მართლა სერიოზულია და სწორედ კონკურენციის გამოვლინება იყო ის დავები, რომელიც სასამართლოში მიმდინარეობდა. ფოთის სპორტის მმართველმა კომპანიამ კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩივრა. ამის შესახებ საქმის კურსს კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნოდარ ხადურმა თავად განუცხადა და ის ამბობს, რომ სააგენტო მზად არის სასამართლოში მის ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია წარადგინოს. სხვათა შორის, მაისში კონკურენციის სააგენტომ დაადგინა, რომ თუ ფოთის სპორტის მმართველი კომპანია IPM ტერმინალს ინტეგრირებულ ერთიან ტარიფს ამოქმედებს, მაშინ ბაზარზე კონკურენცია შეიზღუდება. ჩვენ ფოთის სპორტს არ დაუდგინეთ დარღვევა, იმ შემთხვევაში თუ შემოიღებდა იმ გაერთიანებულ ტარიფს, ამ შემთხვევაში იქნებოდა კანონის დარღვევა, მაგრამ ეს არ იყო შემოღებული. ამავე დროს მათ მივეცით რამდენიმე რეკომენდაცია, ზოგიერთი წერილობით, ზოგიერთი ზეპირით და მათ შორის უნდა ითქვას, რომ ზოგიერთი რეკომენდაციის შესრულება ფოთის სპორტმა დაიწყო, მაგალითად, ბრძოლების გადამზადება. ჩვენ მუშაობთ ახლა რამდენიმე საკითხზე, ეს არის უპირველეს ყოვლისა ეგრეთ წოდებული iPhone-ების ბაზარი, რომელზეც რამდენიმე დღეში შევიკრიბებით. ჩვენ სულ რამდენიმე კვირის წინ დავამთავრეთ სასკოლო ავტობუსების ბაზრის მოკვლევა. ამავე დროს ჩვენ მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით, ეს არის მაგალითად ბავშვთა კვების პროდუქტები და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება ჩვენ ამ ეტაპზე, ასევე ვიხილავთ ზოგიერთ ქალაქში სარეკლამო ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. სამშენებლო დარგის ექსპერტებს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსზე შენიშვნები აქვთ. ინჟინრები, არქიტექტორები და სხვა სპეციალისტები პარლამენტში სამუშაო ჯგუფის ფორმატში მორიგ შეხვედრას დაესწრნენ და იმ საკითხებზე ისაუბრეს, რაც მათი აზრით კოდექსში ზედაპირულად არის მოცემული. ევროკავშირის ექსპერტი სამშენებლო დარგში მალხაზ ბედიაშვილი აღნიშნავს, რომ კოდექსის პროექტი არ ითვალისწინებს საქართველოს როგორც მაღალი სეისმური აქტივობის ქვეყნის გარემოებებს, რაც გამოსასწორებელია. საქართველოს არის მაღალი სეისმური ზემოქმედების ქვეყანა. ეს არ ჩანს კოდექსში. მეორე მნიშვნელოვანი ჩემთვის საკითხი არის ეს ხანძარი.
აქ არის კოდექსი არის მითითებული, რომ უნდა იყოს ერთი მხრიდან მაინც შენობასა მისასვლელი. მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ორი მხრიდან შესასვლელი აუცილებლად, იმიტომ რომ როგორც სოფლიო პრაქტიკა გვაჩვენებს, ერთ-ერთი მხარე ყოველთვის სახერგივია, იმიტომ ეს ძველი შენობები ინგრევა. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი მზის სადგურის მშენებლობას უკვე მიმდინარე წელს გეგმავს. ამასთან დაკავშირებით საქმის ყურს შეპს ქართლის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე თორნიკე ყაზარაშვილმა განუცხადა. მისი ინფორმაციით მზის სადგურის მშენებლობა, რომლის დადგმული სიმძლავრეც 5 მეგავატია და საინვესტიციო ღირებულება 5 მილიონ ამერიკულ დოლარამდე იქნება, საგარეჯოს რაიონის სოფელ უდაბნოს ტერიტორიაზეა დაგეგმილი. მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურით საქართველოში 17 სუბიექტმა ისარგებლა საქმის კურს. ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორმა ნუგზარ ბერიძემ განუცხადა, თელასის შემთხვევაში არსებულმა მომხმარებელმა პირველ კვარტალში ქსელს 42000 მიაწოდა, ხოლო მეორე კვარტალში იყო 65 კილოვატ-საათი ჭარბ გადამამუშავებელი ელექტროენერგია. სტატისტიკა მინდა გითხრათ, რომ ვითარდება დინამიკაში, თუ გასული წლის ბოლოს რაოდენობა 12 იყო, მიმდინარე მონაცემი, პირველი კვარტალის მონაცემებით გახლავთ 17 სუბიექტი, ჯამური დადგმული სიმძლავრე 17 თუ 17 გახდა? არა, 17 გახდა ჯამურად. მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა არსებობს კონკრეტული, ასე ვთქვათ, სირთულეები ნეტოაღრიცხვასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ის, რომ აუცილებლად საჭიროა, რომ მოხმარება შეიძინოს წყარო. ეს შეიძლება იყოს ფოტოელექტრული წყარო, შეიძლება ქარის, შეიძლება ჰიდროენერგიის, შესაბამისად საჭიროა გარკვეული კაპიტალ დაბადების განხორციელება, თუმცა შემდგომში სარგებელი სახესია. ქართული ლუდის კომპანიას ბაზარზე ახალი ლუდი ზედაზენი კრაფტი გამოაქვს. ახალი ბრენდის პრეზენტაცია საგურამოში 12 ივლისს არის დაგეგმილი, ანუ დღეს და სტუმრებს საშუალება იქნებათ დაესწრონ წარმოების პროცესს და დააგემოვნონ პირველი ბოთლში ჩამოსხმული კრაფტ ლუდი. ეს არის ქართული ლუდის კომპანიის მორიგი საჩუქარი ლუდის მოყვარულებისათვის, ამბობენ მენეჯმენტში. ზედაზენი კრაფტი გაყიდვაში უკვე დღეიდან ჩაეშვება და ის დახლებზე რამდენიმე ფორმით და შეფუთვით იქნება წარმოდგენილი. დილიდან ანაკლიაში სამზადისია, სადაც 5 დღიანი პირველი ბიზნეს ფესტივალი ანაკლიობა უკვე სტარტს აიღებს და გახსნის ცერემონიალი ცენტრალურ ბულვარში 17 საათზე დაიწყება. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება 50-მდე სხვადასხვა კომპანია და ბიზნესებთან ერთად მონაწილეობას მიიღებს ასევე ადგილობრივი მოსახლეობაც. პირველ ბიზნეს ფესტივალს კი სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაცია, ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და USAID-ის პროექტი ზრდა ახორციელებენ. ძალიან მიხარია, რომ მოვხვდი ამ პირველ ბიზნეს ფესტივალში. მე ვარ მცირე საწარმო, საოჯახო საწარმო გურიიდან, რომელიც ვამზადებ ჩირებს და ჩირთან დაკავშირებულ სხვა პროდუქტებს. ვარ სრულ სამზადისში, წარმოადგენთ მემარცხეთა ასოციაციას. წარმომადგენლები ვართ ამ ასოციაციის. დაფინანსებული ვართ რამოდენიმე წლის წინ USAID-ის მიერ. მარწყვის გაშენების ხდება, გავაშენეთ Pirveli მაგავაშენეთ საქართველოში მარწყვის პლანტაცია. ეს იყო დაახლოებით 5 წლის წინ და ამის შემდეგ მოვდივართ. ერთ-ერთი დიდი და წამყვანი მეურნეობა საქართველოს ნერგები პირველად 2011 წელს გამოჩნდა საქართველოს სამომხმარებლო ბაზარზე. კომპანია აქვს ორი სანერგე მეურნეობა, ყვარელსა და სუფსაში, სადაც ქართული და უცხოური ჯიშების გამოყვანა, ძველი და უნიკალური ჯიშების აღდგენა ხდება. ამასთან 2012 წლიდან კომპანია აქტიურად თანამშრომლობს ევროპის ქვეყნების სანერგე მეურნეობებთანაც. სწორედ ამ კომპანიაზე შემოგთავაზებთ სიუჟეტს. საქართველოს ნერგები ამავე დროს აქტიურად არის ჩართული ყველა პროექტში, რომელიც ხორციელდება საქართველოში, გამწვანების და ბიომრავალფეროვნების სფეროში. სანერგეს კი ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა და ახლა მის მიერ მომზადებულ რეპორტაჟს ნახავთ. ჩვენ გვაქვს რემონტანტული ვარდები, რომლებიც ყვავილობას იწყებენ მაისში და ყვავიან გვიან შემოდგომამდე. ჩვენთან ვარდების მრავალფეროვანი არჩევანია, როგორც ბუჩქებში, ასევე ხვიარები და შტამპის ვარდები. წარმოგიდგენთ ზეთისხილის ბონსაის, რომელიც დაახლოებით 60-მდე სახეობა არსებობს. არის ყინვაგამძლე მცენარე, დაახლოებით უძლებს -20 გრადუს ყინვას. იგი გამოიყენება ძირითადად დეკორატიული თვალსაზრისით. როგორც ვთქვით, ძვირადღირებული სილამაზე არის. ძვირადღირებული მცენარეა, მის ფასზე 9000 ლარი.
9,000-დან იწყება თუ? არა, ზეთიცხლის ფასი იწყება ჩვენთან 25 ლარიდან, ზომით არის შედარებით პატარა. ჩვენთან არის წარმოდგენილი როგორც წიწოვნების, ასევე მცენარეების ფოთლოვნების დიდი არჩევანი. ტუიას სმარაგდას გაჩვენებთ, რომელიც გამოიყენება და ძალიან მოთხოვნადი მცენარეა ლანდშაფტის დიზაინში და ასევე ცალკეულ კომპოზიციებში გამოიყენება იგი. არ არის მოთხოვნადი ნიადაგის მიმართ და კარგად ეგუება ტენიან ნიადაგს. და საკმაოდ მისაღები ფასი. საკმაოდ მისაღები ფასია. მის ფასია 35 ლარი. მოთხოვნა რამდენად არის ანა აი ამ მცენარეებზე? ძალიან მოთხოვნა არის ასევე წიწოვნებზე, ფოთლოვნებზე, ბონსაიზე, ზეთისხილზე, იმიტომ რომ მიუხედავად ფასისა ძალიან დიდი მოთხოვნა. 2012 წლიდან დღემდე შეპესე საქართველოს ნერგები გარემოს გამწვანებასა და გალამაზებაზე ზრუნავს. ჩვენი ქვეყანა მწვანე საფარის ნაკლებობას განიცდის შესაბამისად. ერთ-ერთი დიდი სანერგე მეურნეობა ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება. 2012 წლიდან კომპანია აქტიურად თანამშრომლობს ევროპის ქვეყნების სანერგე მეურნეობებთან. გადმოვინაცვლეთ ჩრდილოში და ახლა გავიგოთ იმ კომპანიის ისტორია, რომლიდანაც რეალურად სრულიად საქართველო მწვანდება, ხო? საქართველოს ნერგები დაარსდა 2012 წლის 26 აპრილს. მას შემდეგ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ლიდერი ამ ბაზარზე. ჩვენ სანერგეები ასევე გვაქვს როგორც თბილისში, ყვარელში და სუფსაში. ყვარელში ყველაზე ესეთ განსაკუთრებული გარემო არის, უფრო დიდი ტერიტორია და ბევრი განსხვავებული მცენარე გვაქვს. თუმცა არც თბილისის სანერგე უჩივის ამ მრავალფეროვნებას. სალმე, სულ რამდენი სახეობის ნერგე არის საქართველოს ნერგებში, როგორც ვიცი, დაბალფასიანიც გაქვს და ასევე საკმაოდ მაღალფასიანიც, ხო? დაახლოებით არის 500 სახის მცენარე. ცხადია არის წიწოვნებით, მარადმწვანეებით, ფოთოლმცვენებით. ჩვენი პატარა ნერგები იწყება 3 ლარიდან, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. და დაახლოებით 25,000 ლარამდე მერყეობს. ცხადია, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და შეიძინოს მისი გემოვნების მიხედვით. და ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნო ისიც, მე შევამჩნიე აქ, რომ უფრო მეტად დომინირებენ ქალები, ხო? კი ბატონო, ქალები დომინირებენ, თუმცა ბევრი მამაკაცი არის, როგორც ჩვენი თანამშრომელი, ასევე დაინტერესებული პირი, ხშირად გსტუმრობენ მამაკაცი ფლორისტები და ორმაგად უფრო სასიამოვნო არის ეს, რადგან რაღაც სტერეოტიპებიც არსებობს, რომ მხოლოდ ქალებს უყვართ მცენარეები, ასე არ არის. მამაკაცებსაც ძალიან უყვართ მცენარეები. და საბოლოო კითხვა, როგორი არის საქართველოს ნერგების სამომავლო გეგმები? რაც შეეხება საქართველოს ნერგების მიღწევებზე გესაუბრებით პირველ ეტაპზე, ჩვენ ვიყავით ინდუსტრიის ლიდერები 2016 და 2017 წელს, რაც საკმაოდ დიდი მიღწევაა. სამომავლოდ, რა თქმა უნდა, გეგმავთ, რომ უფრო გავფართოვდეთ. ასევე გვაქვს ბევრი კარგი გეგმა, რომელიც ეხება საქართველოს გამწვანებას. ჩვენი სლოგანი არის გაამწვანე საქართველო და ვცდილობთ, რომ გავამართლოთ ბოლომდე ეს სლოგანი. სლოგანი გაამწვანე მომავალი ზუსტად ასახავს საქართველოს ნერგების საქმიანობას. კომპანიამ მზადაა მისაღებ ფასებში მიაწოდოს საქართველოს მოსახლეობას თავისავე სანერგეში გამოყვანილი ელდარის ფეჭვი ეკვიპაროსი, იფანი, ნეკერჩხალი, ქართული მუხა და ტყის სხვა ჯიშები. ასევე სთავაზობს ხეხილის მრავალფეროვან არჩევანსაც. მათი შეძენა მომხმარებელს თბილისში, აღმაშენებლის ხეივანზე, საქალაქო სასამართლოს მოპირდაპირედ შეუძლიათ. და დავბრუნდით უკვე სტუმართან ერთად და მას მისვლობთ სტუმარს, რომელმაც ამერიკული ოცნების ახდენა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში დაიწყო. ჯერ იყო დასაქმებული სტატუსი ერთ-ერთ პურის ქარხანაში და თან მოსკოვში ლიმონათის ქარხნის ინჟინერობა და გზა საქართველოში კოკაკოლის ჩამოსხმის ლიცენზიამდე. კოკაკოლას ამერიკის მეორე სიმბოლო და ბრენდი მაკდონალდსი მალევე მოჰყვა. სულ მალე კი საქართველოს მასშტაბით მაკდონალდსის რიგით მე-9 რესტორანი უკვე ქუთაისში გაიხსნება. თავად მე-12 ბოდიშიან ვეღარ დავეციეთ. ქუთაისისთვის ეს მაკდონალდსის მეორე რესტორანია. იანვარში დაწყებული სამუშაოები კი რამდენიმე თვეში დასრულდა, თუმცა დღეს თემურჭყონიასთან არც ამ გადაწყვეტილების და პრინციპში ამ გამოწვევის გადალახვა წარმოადგენს პრობლემას. 2014 წელს Forbes-ისთვის მიცემულ ინტერვიუში მან თქვა, რომ ჯამში 15 რესტორნის აშენებას გეგმავს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს რამდენიმე წლის წინ იყო. როცა ბატონი თემური Forbes-ის დასამშვენებდა, მაგრამ სულ რაღაც 3 თვის წინ მაკდონალდსის საქართველოს გენერალურმა დირექტორმა თენგიზ კაპანაძემ აქვე აი ამ სტუდიაში დაგვიანონსა, რომ მომავალ წელს გაფორმდება შეთანხმება და წელიწადში 3-5 რესტორანს დაამატებენ.
უმნიშვნელოვანესი გზავნილები, რაც კომპანიისგან წამოვიდა, იყო რომ საქართველოს რეგიონისთვის ჰაბია, ლოჯისტიკურ ცენტრს წარმოებაც უნდა მოყვეს. მოკლედ, თემურჭყონიას ბიზნეს გეგმებზე საუბარი ბევრი შეიძლება, მე კიდევ უფრო მეტი ვიცი, მასთან 20 წელიწადზე მეტი ურთიერთობა მოკავშირებს, მოდი თავად მას მივცეთ საშუალება, რომ თავადაც მოგვიყვეს. ფაქტიურად დილამშვიდობის ეხლა საქმიანი დილის სტუდიაში როგორ გზნობთ? მარჩევლებრივად. შენთან რო გათამამებული ვარ. ასე იქნება და ამიტომ ყველაფერზე ჩვენ რამდენიმე ჭრა გვექნება და ბევრს ვისაუბრებ და მინდა მაინც სწრაფად და იოლად გადაილახა მე-12 რესტორანთან დაკავშირებულმა ქუთაისისთვის კი მეორე რესტორანთან დაკავშირებულმა პერიპეტიებმა. ყველაზე მეტად სხვათა შორის რაც მე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ არის ძალიან საინტერესო რელიზი გაკეთებული ამ მეორე რესტორანთან დაკავშირებით, რომ მაკდონალდსი საქართველოს საპარლამენტო ქალაქში. საპარლამენტო ქალაქში მეორე რესტორანს ხვის. აქაც არის ერთი დეტალი, რის გამოც მეც ვთამამდები ყოველთვის ბატონ თემურთან, რომ ვიცნობ მას კარგად და ვიცი, რომ ტყუილად მით უმეტეს სათაურში ის არაფერს არ წერს. გისმენთ ბატონ თემურ. და ეს რა გადაწყვეტილება იყო? გადაწყვეტილება ნუ ჩვენ ვიცით ახლა პროგრამა, ხო, სახელმწიფოს პროგრამა, რომ საუნივერსიტეტო ქალაქად უნდა ჩამოყალიბდეს მომავალში. ეს იმდღენად სერიოზული დიდი პროგრამა, ეს რას ნიშნავს? მე არ იქნება ეს მარტო ქართულ სტუდენტებზე გათვლილი ალბათ. ცხადია და იქნება ბევრი უცხოელი და ესე შემდეგ და მაგის გარდა თვითონ ქუთაისმა მიიღო ჩვენ და სასიამოვნოდ რაღაც სხვა სტატუსი. ამის რეკლამირება ესე სერიოზულად კი არა, ძირითადად არ ხდება, მაგრამ უამრავი უცხოელი ტურისტია ქუთაისში ჩასული. ასეზე ვერ გავიგე მართალი გითხრათ. რატო არიან ჩასულები? იმიტომ ძირითადად ცენტრში მოძრაობენ. აეროპორტის გამო. ალბათ აეროპორტის გამო და ის ღირსშესანიშნავი ისტორიული მომენტები, რაც ქუთაისს გააჩნია, მათთვის ნაკლებად ცნობილია. და ამასაც თან მოეწყო ყურადღების მიქცევა უნდა. მეორე არის ძალიან თვითონ სერიოზული აქტივობა მიიღო თვითონ ამ თემაში ქუთაისის მერმაც შოთამ. როლია. კი, გაიგე ძალიან, გაიგაცი. ხო, და ისეთი ადგილები გამოგვიყო და როდესაც იცი რა, აი სახელმწიფო ბიზნესი რო ერთად ერთმანეთს რო ეთამაშებიან და აბავენ ესე ვთქვა და мотиваციას აძლევენ. ხო, მე შენ რაღაცას ავარდები ხოლმე და რაღაცებს ისეთ ზუგდიდში გავაკეთეთ იგი ვარიანტი, რომ ზუგდიდის გუბერნატორი მაშინ პირიკაშვილი იყო ეკონომიკის მინისტრი, ორივე მესაუბრებს ვაქცია ააშენო და ისეთი ადგილი უთხარი, რომ იმის გადმოცემა შანსი არ იყო და ვიფიქრე იქნებდა დამანებონ თავი და შევთავაზე ეს ყველაფერი და ერთ კვირაში მირეკავენ, რომ ადგილი გადმოცემულია, მოდი დაიწყო მუშაობა, გული გამისკდა. და იზოლებელი გამხადეს, რომ ეს გამეკეთებინა, მაგრამ ძალიან კაი გამოვიდა. იგივე ვარიანტია ქუთაისზეც, რომ მერმა თქვა, რომ აი დავიწყოთ შენებლობა და როდესაც გავადა, ეხლა არის შოკირებული, იმიტომ რომ იანვარში დავიწყეთ. აქვე ვიტყვი, რომ 6,157,000 ლარის ინვესტიცია გავაკეთეთ, რაც მე ვფიქრობ, რომ ცოტა არ არის რესტორნის და ამ სისტემისთვის. და არც ქალაქისთვის. არც ქალაქისთვის და ძალიან მაგარი ადგილი მოგვცა, მადლობა მინდა მის უთხრა. და მე მოხდა ისე, რომ 4 თვე ნახევარში მოვჭით. არის კიდევ ერთი. და ის შენებელი, გასაგებად, ის შენებელი, ვინც ეს აღაშენა. სამშენებლო კომპანია არის პირველი ახლა თქვა და ყველა მოთხოვნილება ძალიან სერიოზული ამაზე, რომ მეორე 4 თვეში შეუძლია ის თვითონაც გაიზარდა. ეხლა ის 4 თვეზე ნაკლებად არც ერთ ობიექტს აღარ აშენებს, იმიტომ რომ სტანდარტი დაუნერგეთ იმ ტიპს უკვე, ესეთი სტანდარტი აქვს იმას, რომ არ უნდა შერცხვას. ბაზარზე ახლა არის მშენებელი, რომელსაც პორტფოლიოში აქვს მაკდონალდსის საშენება და თან ვადებში და უმაღლესი ხარისხით ვადებში თავის დროზე წარმოუდგენელი თემა შეიქმნა ესეთი მთავრობა, მშენებელი, ჩვენ და ესე შემდეგ და ულამაზეს მაკდონალდი გაიხსნა, ულამაზეს. სხვა შორის აი ბათუმის მაკდონალდსი არაერთხელ მომხდარა სხვადასხვა სიებში, სადაც შეაფასეს როგორც კარგი არქიტექტურის ნიმუში და რამდენჯერმე უცხოურმა საიტმა დაასახელა კიდეც მაკდონალდსის ქსელის ულამაზეს რესტორნად მსოფლიოში. მსოფლიოში მესამე სამეულში შევიდა ბათუმის, ერთი იყო ტოკიოსი, უნგრეთი და ჩვენ. ამ თვალსაზრისით ქუთაისის მაკდონალდსი თუ გამოირჩევა რამით? აი რომ ნახავთ ახლა ჩვენ დღეს ისეთი რბილი გახსნა იქნება
soft opening რბილი არის ქართულად. soft opening. რბილი. ერთი რაც ვიცი, რაც უნდა ვთქვა, გიორგი კვირიკაშვილს ზუგდიდის გუბერნატორს და დარწმუნებული ვარ, შოთა მურღულიასაც არ ეყოფოდა არგუმენტები ბატონ თემურ, თქვენ თვითონაც ეკონომიკურ აქტივობას და იმ შესაძლო ბრუნვას, მოგებას რო არ დაკვირვებოდით. ეხლა თუ ბიზნესტრეებმა ვიცით ყველა თქვენი დამოკიდებულება საქმის მიმართ, მნიშვნელოვანია ის ეგრეთ წოდებული შებმა, ცხადია და სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ ფაქტია, რომ სულ აი შადრევნის ადგილი რომ მოეცათ ქუთაისში და იქ მაგდრაევი რო გააკეთებინათ ცენტრალს, თქვენ ამას არ დათანხმდებოდით რომ არა გარკვეული ალბათ ის ტრაფიკი, რაც ალბათ პირველმა შექმნა თვითონ ქუთაისში დაინახეთ ეს თვითონ ეგ ეტყვით ეხლა რა მაგდონალდების არ არის ცოტა თანხა დღევანდელ დროს ინვესტიცია. რა თქმა უნდა, თვითონ მაგდონალდში დღეს მუშაობს მე მგონი 900 ადამიანი. 900 ავიდა. 900 ავიდა. ეხლა ჩვენი გეგმა არის 22 რესტორანიდან დაანონსო რომ 15 22-ზე უნდა ავიდეთ. ჩვენ ესეთი ჯენტლმენური შეთანხმება გვაქვს პრემიერ-მინისტრთან რომ 22 რესტორანზე რო ავალთ და ხელი უნდა შეგვიწყოს ამაში მოიწვია, იმიტომ რომ თვითონ ის ბარიერები, ის ტემპი რომელიც ჩვენ გვაქვს, აბსოლუტურად განსხვავდება ხანდახან იმ ბიუროკრატიული შეფერხებებისგან, რომელიც სახელმწიფოში და მარტო ჩვენთან ყველგან არსებობს. ამიტომ ჩვენი ტემპი და გადაწყვეტილების მიღებები უნდა იყოს პარალელურად და თანხმდრივ უნდა იყოს. თორე ამ შემთხვევაში თუ ველოდეთ ის ტექნიკა იცვლება, სწორება იცვლება. შეთანხმება არის რომ როგორც 22 რესტორანზე მივალთ და ხელ შეგვიწყობს თავრობა, მას ჩვენ ეხლა კვირიკაშვილი კისრულობს რომ 22 რესტორანის ადგილებზე დაგვეხმარება გამოყოფა და ჩვენ კისრულობთ რომ ავაშენებთ ახალი ინვესტიციებს გავაკეთებთ 30 მილიონიან პურის ქარხანას გავაკეთებთ მაგდონალდსთვის. ხო, თეგამაცაც. კი, საექსპორტო იქნება უკვე აზერბაიჯანის სასუნხეთი. გავაკეთებთ, ხელშეუწყობთ ვიცი რა გამოდის სრული ციკლით ჰაბი ხდება სრული ციკლით ხდება ჩვენ სასაწყობო ხობა გუშველეთ და ნახოთ ის სასაწყობო რა დონეზეა გაკეთებული ეს სასაწყობო ევროპაში არ არის არც გაეკარება ევროპის არც ერთი ქვეყნის სასაწყობო და თქვენ არ ვიცი ახლა 1-2 თვის უკან 22 მაგდონალდს ფრენჩაიზერი იყო ჩამოსული ევროპიდან რომლებაც დაათვალიერა ეს ჩვენი ჰაბი დაათვალიერა ჩვენი სისტემა რესტორნების და მაგდონალდს დღეს არის სამაგალითო თემა რომ სახელმწიფო კერძო ბიზნესი ისეთ ადგილებზე დგავს მაგდონალდს რესტორნებს რომ საშუალო ძალიან პოპულარი ხდება ეს თემა თვითონ სისტემაში მაგდონალდს და აქედან გამომდინარე ის მაგდონალდს დიდ ხელშეწყობა ეხლა ჩვენ რომ მივიღოთ ნებართვა პურის წარმოების ძალიან დიდი პროცესი უნდა გაიარო რა ძალიან რთულეს თემა იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია ხო თავის შემადგენლ აბსოლუტურად განსხვავდება თავის შემადგენლების მერი პურისაგან ამიტომ ეს ნებართვა უკვე აღებული ვარ 15 ჩამოვლენ პროექტი უნდა გავაკეთოთ და დავიწყოთ ამის შენებლობა. სანამ პატარა პაუზაზე გავალთ და მე გავაგრძელებთ საუბარს, არც დღეს გახსნაზე გვაკლია სტუმრები, ადგილობრივი და უცხოელი, მაგრამ ასევე ჩამოდის სათავო ოფისიდან კენედ ენჯელი, რომელიც საკმაოდ მაღალჩინოსანია, ის მიიღებს მთელ ამ ცერემონიალში მონაწილეობას ბატონ თემურ და მე მგონი გვერდს დაგიმშვენებთ პრეს-კონფერენციაზე. რაც წარმოადგენს კენედი კონკრეტულად და კენედი არის სახელმწიფო ამერიკის სახელმწიფო სახაზინვის ერთ-ერთი ის არის, რომელიც მაგდონალდის ფინანსირები და შემდეგ განვითარებით არის დაინტერესებული. ანუ ფაქტობრივად განვითარების კუთხით ჩამოდი რომ ხედავს ჩვენს განვითარებას 22 რესტორანი დავაშენოთ საქართველოს სხვადასხვა თბილისში და სხვადასხვა კუთხეში და ესე შემდეგ. ამის გარშემო შეიქმნება ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა. დღესაც ჩვენ პოლიგრაფია ის რა ქვია ჭიქების წარმოება რაღაც შესაფუთი საქართველოში არის. ჩვენს გარშემო თემა რა არის? მაგდონალდის თემა არის რომ პირველი დასაქმებულია უამრავი ადამიანი 7-8000 ადამიანს აქვს ჩვენთან გავლილი ტრენინგები და სხვადასხვა რესტორნებში და სხვადასხვა პოზიციებზე და სხვადასხვა მაგდონალდში ნამუშევარი ადამიანი მენეჯერი არის ბაზარზე ძალიან მოთხოვნადი. აქედან გამომდინარე არა მაგარ გავიდეთ პაუზაზე. აუცილებლად უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ გიორგი ამას ვიცით ჩვენს წარმოებას დააბრალებს, მაგრამ ბოლო დაანონსება იყო მათ შორის მაგდონალდსის დირექტორის მხრიდან, რომ იქნებოდა შემდეგი რესტორანი კახეთში. ქუთაისი იხსნება, კახეთში როდის ველოდებით? რატო ხარ ეს დაინტერესებული? ეს ორივე კახეთში.
მაშინ მეორეს. დავიწყოთ მოლაპარაკება. კი, ძალიან უმცირესობაში ხარ. აქტიურად სამნი ხართ. კვირიკაშვილი, თემურჭკონია და შენ. ახეცის დროს დადგება. იგი, გვაქვს მაღაზია. ფაქტია მოდის ეგ. იგი, მოდის იმიტომ თელავი არის ძალიან საყვარელი ქალაქია თვითონ თავის მაცხოვრებლები და ძალიან ესე ვთქვათ მუდმივი ქალაქია ახეთში. ძალიან. აუ, ეხა ეს გურჯაანში დაიწყება. ნუ გურჯაანში დრაივის გავაკეთებ და რაღაცას მოვიფიქრე, გადავაყოთ რაღაც. თემურჭკონია სულ რამდენიმე წუთში დაგვიბრუნდება კი არა და იქნება ჩვენთან ერთად ეთერში. გავიდეთ მოკლე პაუზაზე რეკლამაზე და შემდეგ უკვე სხვა თემები, რომელიც უკავშირდება. არ დაგავიწყდეთ. დღეს 2 საათზე ქუთაისში ზუსტ მისამართსაც ვიტყვით ყველასთვის დაინტერესებული პირებისთვის. ეს გახლავთ აღმაშენებლის მოედან, ზეგ, ბოდიში, ზეგ, აღმაშენებლის მოედანზე. პირველი ნომერი, რიგით მეორე მაკდონალდსი იხსნება. ძალიან ბევრი თუმრით, 14 ივლისია, მე მოპატიეთ ხალხმა თუ წამომსდა დღევანდელი დღე და მოემზადეთ ამ იმისთვის ცხადია, მთელი ბიზნეს მედია საქართველოს ამ თემას ძალიან აქტიურად გააშუქებს. სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით უკან. საქმიანი დილა გრძელდება. თემურჭკონიასთან ერთად ჩვენ ვისაუბრეთ საუბრის პირველი ნაწილი მიუძღვენით ზეგინდელ ღონისძიებას და ქუთაისში მაკდონალდსის მეორე რესტორნის გახსნას, თუმცა სასაუბრო მასთან ბევრია და დარწმუნებული ვარ თემები, რომელიც ანა ოპიაშვილს, შოთრე მელაშვილს აქვთ კიდევ ბევრი კითხვები, რომელიც არც თუ ხშირი რესპონდენტი გასცემს პასუხს. მე ბოლოს მაინც დამამახსოვრდა მიუხედავად იმისა, რომ ღიად დაანონს ბანო თემურ თამბაქოს ბიზნესიდან არ შესვლა, ანუ დისტანცირება, მოდი ესე ვიტყვი. არავინ არ ელოდა და თქვენ გააკეთეთ პირდაპირ კომენტარი სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თამბაქოს კომპანიებზე. ბოლო ესე მე პირადად 20 წელიწადზე მეტია შეჩვეული ვარ თქვენს განცხადებებს, მაგრამ ბოლო წლებია არასდროს საერთოდ ტრენდს აღარ მიყვებით და ცდილობთ ისეთი განცხადებები გააკეთოთ, რომელიც პოპულარობას ზედმეტს არ შეძენს ბიზნესმენს, რომელიც ამისთვის უნდა იყოს, მაგრამ ეს პოზიცია ძალიან თანხმედრია ჩვენნაირებისთვის ამ შემთხვევაში ბიზნეს მედიისთვის. კარგი, კონკრეტული კითხვა. თუ დისტანცირდით ამ ბიზნესიდან, წარმოება რასაც ქვია BAT-სთან ერთად, რატო ჩათვალეთ საჭიროდ, რომ სასამართლოს ეს გადაწყვეტილება იმ რანგის და იმ კალიბრის ბიზნესმენისგან უნდა ყოფილიყო შეფასებული, როგორც თემურჭკონია? და როგორ შევაფასეთ? შეაფასეთ როგორც წინ გადადგმული ნაბიჯი, რადგან მანამდე იყო პრობლემა თვითონ სასამართლოს გადაწყვეტილება და ზოგადად სასამართლოს გადაწყვეტილება. წინა გადაწყვეტილებას მე გადაწყვეტილება არ ქვია, მაგას ქვია სიგიჟე. ეს არ არის გადაწყვეტილება, როგორ შეიძლება საქართველოში რაღაცა ბიზნესი მეორე ბიზნესს აზარალებდეს 300 მილიონით. ხო? ეს იყო ეს მე არ ვიცი ამას რა გადაწყვეტილებას რა ქვია ლოგიკურად ხო იმიტომ რომ ის ბიზნესი რომელიც დაზარავდა უნდა იყოს დღეს ან როდისღაც ერთ-ერთი უმდიდრესი ბიზნესი ჯერ უნდა სანამ დაზარავდები უნდა ქონდეს ფული უნდა ქონდეს ქონება და რომ დაზარავდები რომ თქვა მე მქონდა ამდენი და შერო შემოგვიდა გამიხდა ამდენი ქონდა 0 და როგორ დაზარავდი 0 როგორ შეიძლება დაზარავდეს ხო რთული თემაა მაგრამ მეორეს მხრივ სასამა გამოჩნდა რომ და ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციამ ადგილობრივმაც მიანიშნა და თქვენ კი გაუსვით ხაზი რომ სასამართლომ ამითი პროგრესული ნაბიჯი გადადგა მაგრამ სასამართლო რჩება თუ არა მაინც პრობლემაა ბანანთე უშველებელი პრობლემაა როდესაც ერთი სასამართლო მეორე მოსამართლის აი ესეთ რადიკალურ გადაწყვეტილებაზე ცვლის ეს უკვე პრობლემა საერთოა ხო ეს რაღაც არასწორია რაღაც არასწორად მოხდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგია რომ გამოსწორდა. ხო, აი ეგ იყო. და ეს იმიჯი რაც საქართველოს აუცილებლად ჭირდება. ნებისმიერ ადამიანს ჭირდება იმიჯი, არა მარტო ქვეყანას მით უმეტეს. ხო, ყველა ადამიანი ფიქრობს, მაგარი ტიპი იყოს და მაგრად დაიმკვიდროს თავისი ცხოვრების მოკლე მანძილზე, სწორი გადაწყვეტილებით და სწორი შინაარსობრივი ცხოვრებით, რომ კაი ტიპი იყოს და სახელმწიფო რომელიც ფიქრობს, რომ 300 მილიონი ზარალი მივაყენეთ მეორე ბრენდმა მეორეს და ამაზე მიდის მსჯელობა და ამხელა აჟიოტაჟის ატეხვა ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს რომ ვისაც უნდა აქ არ არის საუბარი მე არ მიყვარს როდესაც ინვესტორებზე საუბრობენ დილს ჩვენც ინვესტორები ვართ რაც საქართველოს ბიზნესმენებს არ გაკეთებული რომელი ინვესტორს არ გაკეთებული ბანკები როგორ შეიქმნა
გინდა რა ვიცი ნებისმიერი არსებული წარმოებები, რის ხარჯი შეიქმნა, რა ინვესტიციების, რა რისკების, ხო? როგორ შენარჩუნა. როგორ შენარჩუნა, როგორ მოვიდით და არავის არ აქვს დათვლილი დიდი ციფრო გამოაქვეყნეთ. მაგალითად, თემას არ მინდა გადავუხლიო, მაკდონალდის სისტემა საქართველოს ბიუჯეტში აქვს შეტანილი 67 მილიონი. და დამისახელოს ნებისმიერმა, რომ ქსელს, რესტორნების ქსელს, მე არ მაქვს პრეტენზია ნავთობ გადამუშავება გრანდიოზული მეტალურგიული ქარხნები ჩვენი სეგმენტი გოა და ჩვენი ადგილი. რომელსაც უთხრინებით, ხო 67 მილიონი რომელ რესტორნ ესე იგი 10 წელი 20 ისტორიაში არ არსებობს ესეთი ციფრები. 67 მილიონი და 900 დასაქმებული. ხო. ეხლა ამ თემაზე ჩვენც ვფრთხილობთ, ხო? სასამართლოს არის, რომ სამართალში როდესაც გიჩის სასამართლოს უნდა მიმართო, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღოს და როცა იბრძვი სამართლიანობის დასამტკიცებლად იბრძვი. ხო. და იბრძვი ყველგან, თქვა ეს რა თქმა უნდა არის სწორი, მაგრამ ეს გადაწყვეტილება საბოლოო იყო არაჩვეულებრივი. არა, დიდი წინ გადადებული ნაბიჯია, იმიტომ რომ მოისმოს თემა. დაიხურა და ეს არის აი სააპელაციო სასამართლოს ძალიან დიდი დამსახურება. კონკურენცია თვითონ ბატონ თემურ სანამ ანასთან შოთას კითხვებზე გადავალთ, რამდენად მოდი ესე ვთქვათ, გაფრთხილებულია ამ ქვეყანაში, რამდენად თანაბარია და რამდენად იცავს სახელმწიფო ამ შემთხვევაში გინდა სასამართლოს სახით თუ გინდა სახელმწიფო სტრუქტურები ამ კონკურენციის პირობებს. თვითონ კონკურენციაში სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს, არც სასამართლო, არავის საქმე არ არის ჩვენ ერთმანეთში როგორი კონკურენცია გვაქვს, როგორ უგებთ ერთმანეთს, ხო? აქ არ უნდა იყოს რეგულირებადი კონკურენცია, აი ვიღაცა რო არეგულირებდეს შენს პოზიციებს და ანწევდეს და მეორეს წინ უშვებდეს. ჯანსაღი კონკურენცია სხვა არის, ახლა მაგალითად კონკურენციაზე რო ვისაუბროთ, ხშირად მეკითხებიან ესე თემას, რომ თქვენ როგორ აღიქვათ ჩვენ კონკურენტებს. ჩვენი კონკურენტები ჩვენ კი არ გვებძვიან, კონკურენცია ძირითადად მიდის გემოზე და რაღაც ოთხკუთხა პურებზე და რაღაც ორი სალათის დამატებაზე და კიტრის ბჟავე რაღაც. აქ არის მაკდონალდის კონკურენცია არ შეუძლებელი. ეს არის გამორიცხული აბსოლუტურად, იმიტომ რომ ის ყვითელი მაგიური ემი, რომელიც არის ასოცირებული სტაბილურობასთან, სისუფთავესთან, მაღალ დონესთან, ის ემია მთავარი. აქ მარტო გემოვნებაზე არ არის ის მემი რომ მოხსნათ ჩვენ, ხო? ჩვენი მომხმარებლის რამდენი? ნუ ერთი ორ ნახევ განახევდება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის აი ყველა ადამიანს აქვს თავისი იმიჯი და თავისი მიმზიდველობა, ხო? და აი მიმზიდველობის შინაარსობრივად შეიძლება ადამიანს აი ეს ემი მაკდონალდსო წარწერა ადამიანმა გვენცის რომ ისე დაარტყავს რომ აი აქ უნდა შევიდეს უეჭველი. ამიტომ ამასთან კონკურენციის გაცემა ძალიან რთულია. თუმცა თქვენ გარდა მაგიური ემისა და გარდა იმ ბრენდისა, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით აღიარებულია, საკუთარ ბრენდებთან დაკავშირებითაც გაქვთ ეგები. ეს იყო თამბაქო, მაგრამ თამბაქოს ნაწილი მოდი გადავდოთ, იმიტომ რომ თქვენ დისტანცირება მოახდინეთ. ეს არის გადატანა თბილისის წარმოების ჯერ ქალაქ გარეთ, ეს ერთი, მეორე სხვა ენერგეტიკული სასმელები, რომელთან დაკავშირებითაც ისევ აღნიშნავთ, რომ არ განიხილავდით რამდენიმე ბრენდს საერთოდ კონკურენტად და სულ სხვა ბაზრის ათვისებას აპირებდით და ლუდის ნაწილი სიტყვის. აი ხა ამას აზრი არა აქვს. აინეკენ ამას როგორ წაეჭიდება? შანსი არ აქვს. ლუდი, რომელთან დაკავშირებითაც თქვით, რომ ლიდერი კომპანიის, ლიდერი ბრენდის შემოსვლას გეგმავდით საქართველოში და ამ საკითხთან დაკავშირებითაც გამოცანაც კი დაგვიანოსეთ მაშინ მედიის საშუალებით. მოდით თქვენი გეგმების შესახებ მინდა რომ ცოტა ინფორმაცია მოვისმინო, გატანა წარმოების თბილისის მიმდებარედ და ის ახალი პროდუქტები, რომელიც იქნება ამ შემთხვევაში მომხმარებლისთვის შეთავაზებული. ჩვენ ახლა ძალიან ფრანგული კომპანია ყავს კონტრაქტორი, რომელიც აკეთებს ჩვენს ქარხნის გადატანის მთლიან პროექტს, რომ ოპტიმიზირებული იყოს ხარჯები, მიტანა, მოტანა და შემდეგ. ამ შემთხვევაში კოკოლოსთან ძალიან სათავო ოფისთან ძალიან ინტენსიური მოლაპარაკება გვაქვს, იმიტომ რომ სერიოზული ინვესტიციები დაიხარჯება ალბათ 12-13 მილიონ ევროზეა საუბარი. და საექსპორტო პროდუქცია უნდა შევქმნათ. რაც რა არის დიდ ბრენდებთან მუშაობის სტილი, რომ ის იფრთხილდება ჩვენ ყველა გადადგმულ სწორ ნაბიჯს და გვიწყობს ხელს, რომ ეს ინვესტირებული თანხა იყოს მომგებიანი, ესე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ რამოდენიმე
ახალ ნოვაციას გავაკეთებთ. შეფუთვები იქნება, გამოუშვებთ სხვადასხვა წვენებს, როგორც თქვა რესტორნებისთვის, აეროპორტებისთვის, ყველა მიმართულებას თავის შეფუთვა აქვს და თავის ფასი აქვს და ძალიან დიდ სეგმენტაციას გავაკეთებთ. ჩვენი წარმოება გაიზრდება ეხლა ვაკეთებთ 16 მილიონი პირობით კილას 22-მდე ავა და ბრუნვა იქნება ალბათ 200-250 მილიონი მარტო ნატახტარიც ხახნის შემთხვევაში. აი და ამას უკვე რეგიონზე თვლის თუ ამ შემთხვევაში სეგმენტაციის გაზრდით ეხლა ჩვენ რა ჩვენ გვექნება ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება დადებული რომ კილების და პატარა შეფუთვების წარმოება უნდა იყოს საქართველოში და საქართველოსთან მივაწოდოთ აზერბაიჯანს, სასომხეთს და შესაძლებელია შუა აზიის ქვეყნებს გააჩნია ნახოთ რა ბრენდებს დავამუშავებთ და რა ინვესტიციებს გავაკეთებთ. ინვესტიციის სიდიდეა ყველაფერი დამოკიდებული. გავაკეთებთ დიდ ინვესტიციას, ხო? ბაზრის რაოდენობას გაიზრდება და ეს შემდეგ. ამიტომ კოკო-კოლა ბოთლერ ჯორჯია 2018 წლის ბოლოს იქნება ერთ-ერთი სერიოზული კომპანია, რომელიც ამიერკავკასიის ბაზარზე და შუა აზიის რაღაც ნაწილში მაგარ ოპერირებას და საექსპორტო პროდუქციას გააკეთებს. დარწმუნებული რომ ამ გვერდში ხელს ვერაფერი შეგვიძლია და მას აუცილებლად განახორციელებთ. ლუდის ნაწილზეც მინდა კითხოთ. აქციისთან დაკავშირებით თქვენი შეფასება ბევრჯერ მოგვისმენია. გადაიხედა ეს ნაწილი. გადაიხედა დიდი პრეტენზიები მაინც დარჩა. დიდი ბრძოლის მერე მივედით რაღაც მომენტამდე რომ შუალედური ხელი ჩამოვართი რომ მართალია ეს ეკონომიკურ სწორად უფრო ისეთია. უკეთესი ფორმულაც არსებობს, რა თქმა უნდა, ნუ მაინც არაუშავს. მაინც არაუშავს. რაღაცაზე ხელი მაინც კარგია, რაღაცას რომ რაღაცას ხელს ჩამოვართო და უკეთეს შეიძლება. იმიტომ ქვეყნის განვითარებისათვის აუცილებელი უნდა იყოს სწორი დაბალი საგადასახადო სისტემა, სწორი სასამართლო აბსოლუტურად ამ თემაზე არც უნდა საუბრობდეთ. საბანკო სისტემა უნდა იყოს მაგრად განვითარებული. 94 მუხლს უნდა ვეხებოდეთ კონსტიტუციაზე. 94 მუხლზე საერთოდ საუბარიც არ უნდა იყოს. არა და იყო. არა, როგორ შეიძლება ამაზე საერთოდ საუბარი? და ამაზე ესე იგი ერთი თვე მიდიოდა ამ თემაზე საუბარი და სანამ თელმა მსოფლიომ არ გაიგო რომ ეს თემა არ არის სწორი, მანამდე არ შეჭირდა რომ გაიგეს, რომ გააფუჭეს ყველაფერი იდეოლოგიურად, მე თქვენს რომ შევაჩეროთ ამაზე საუბარი ესაც არ იყო ესაც არ იყო სწორი. ნაციონალიზმით არ შენდება ამ შემთხვევაში ეკონომიკა. ესეც თქვენი ფრაზა იყო კიდევ ერთ აქტუალურ თემაზე მიწის გაყიდვა. რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ასე ბრახუნი რომ ჩვენი მიწაა და რაღაც მოსავალს ვინც მოიყვანს და გაუფრთხილდება და სიმდიდრეს შექმნის, მიწა იმანაც უნდა გამოიყენოს რა. ჩვენ აი მაგალითად რამდენი წელიწადია, 5 წელიწადია შეულებრივი ძალიან საინტერესო თემა სოფლის მეურნეობისათვის და მინისტრთან ვესაუბრეთ, ბატონ დავითაშვილს და ეხლა აქტიურად დავიწყებთ მუშაობას. აისბერგი როა სალათი ესეთი სახეობაა. ეგ არის ერთ-ერთი სერიოზული დეფიციტი თვითონ ევროპაშიც და სოფლიოშიც ესე ვთქვა. მაგრამ ევროპას რო რუკოლას არა აისბერგი ესეთი გზელი და ეს იხმარება მაკდონალდის წარმოებაში და რა არის რესტორნების და ყველა. ვერ მივახციეთ რომ მოვიყვანოთ. იმიტომ რომ ჩვენ რომ გეგმას უსახავთ პირველ წელიწადს რამდენია მეორე, მესამე ესე რომ როგორ უნდა განვითარდეს ეს თემა, ჩვენი ფერმერი ამას ვერ აღიქვავს ეს რომ თანმიმდევრულად რომ 5 წლის მერე მიიღოს დიდი მოგება. დღეს უნდა და დღეს ხეს 3 წლის მერე ისხავს იმას რა ქვია. ნაყოფს და რა ვქნა და დღეს არ არსებობს ესეთი რომ დღეს დარგო და მარტო ყვავილია მეგონი და ისაც არ აგვაქვს. ეს არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მაკდონალდსის ქართული პროდუქციით მომარაგება ჭირს? დიახ. არა, ბევრი თემებია, ბევრი სხვა კომპონენტია, ამას სპეციალისტები ჭირდება, მარტო ის რომ თუ მაგალითად მე ესეთ შეხედულება მაქვს, ხო, თუ მიწა ჩვენ გვეგვიყვეთ, მაშინ მოიყვანოთ მოსავალი. მიწის დანიშნულება სხვა არაფერი არ უნდა მოიყვანო მოსავალი. აი წელს თქვენ აჩვენეთ არაჩვეულებრივი გადაცემა იყო რომ მცენარეების ენერგები მაგას უნდა მივცეთ ახლა მიწა და მოიყვანოს ენერგები, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ქვეყანა ითვლება ლამაზ წვანე ქვეყანად, ზისა ვარდების და სამწუხაროდ ვარდი არ მოდის და მზეც იშვიათად ზეც დავკარგე. ზეც იშვიათად სამწუხაროდ ეგ არის. ამიტომ ჩვენ ბუნება ლამაზი გვაქვს, მაგრამ ლამაზი დაგვიტოვებს, თორე იმას გალამაზება კიდე ჭირდება, ხო?
ჩვეულებრივ ენერგიები დიდი თემაა. და ამ კანონთან დაკავშირებით კიდევ ერთი თქვენი ფრაზა მოვისმინე, როდესაც საუბრობდით და აფასებდით დეპუტატებს, რომ ჩვენ დღეს კანონებს გვიქმნიათ ცნობადი სახეები და ესეც არ არის თლად სწორი და გამართული ფორმულა. აი ამ ყოველ და ბიზნესზეც საუბრობდით. იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ კანონი უნდა მიიღოს ადამიანმა, ვინც ეს სპეციალიზაცია გავლილი ამ შემოქმედების, ხო? აი, როგორ შეიძლება ცნობადი, კარგი ადამიანი იყოს მაგარი კანონშემოქმედი. კარგი, დიდი განსხვავება. ჩემი მეგობარი იყო ძალიან ახლო რამაზ შეგვაძე. არასდროს არ დამოვიწყდება ის მეუბნებოდა, რომ კარგი ადამიანი არ შეიძლება იყოს მაგარი პოეტი. პუშკინი, ასე თქვა, პირდაპირ სიტყვას ციტირებას ვიღებ. პუშკინი იყო არაჩვეულებრივი პოეტი, მაგრამ საზღვარი ადამიანი იყო. ეს არ ნიშნავს კარგი ცნობადი ადამიანი არ არის, შეიძლება იყოს ჭკვიანი, როგორ შეიძლება? კაიგად შეიძლება კაი კაცია, კარგად საუბრობს, კარგად ყვება, მაგრამ კანონის დაწერას შეიძლება ჭირდება ცუდი ადამიანი. მაგრამ კაი კანონი დაწეროს. ცნობადი არაფერს არ ნიშნავს, ამერე რა კაი არაფერი არ არის. ამ რაკურსით გავიგე კანონმდებობებზე. მე დღეს ერთი რამე ვთქვი, სანამ მაკდონალდსში არ გადაიხდიან და ის ბავშვები გვჭირდება ჩვენ ვინც მაკდონალდსში გადაიხადა დაბადების დღეები. სანამ ეს ბავშვები არ მოვლენ პოლიტიკაში, სანამ აი მაკდონალდსში დაბადების გადახდის ტიპები არ მოვლენ პოლიტიკაში, მანამდე ესეთ გაჭირვებას ვიგრევით ჩვენ. მომავალი თაობა მაინც დაუკავშირა მაკდონალდს. მომავალი თაობა მაინც ჩვენ გვჭირდება. მაკდონალდში თუ არის ის ხალხი გვჭირდება პოლიტიკაში, ვინც მაკდონალდში გადაიხდის დაბადების დღეზე რო არ სვავენ მათ ხალხს. თუმცა თქვენ ლუდი გაქვთ, ეგ საინტერესო кейსია. რამდენ მაკდონალდს აქვს სოფლიოში ლუდი? ბევრს. საბრალი მინუსი კიდე მაკდონალდს ზოგიერთში. კი. თავრობა და უნდა დავასრულოთ ამით. თავრობის შეფასებაც მინდა. კანონშემოქმედები გავიგეთ დამოკიდებულება. თვითონ დღევანდელი მთავრობა, მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება გიორგის მიმართ, გიორგი კვირიკაშვილს გულისხმობ. მასთან ყველანი წლებია ურთიერთობდით ბიზნესიდან და ბიუროკრატიის, სახელმწიფო ბიუროკრატიიდან მოსული პრემიერ-მინისტრია, თუმცა კვირიკაშვილი პრემიერ-მინისტრია, იგი მთავრობაზე აგებს პასუხს, მაგრამ მთავრობაში ბევრი სხვა ადამიანია. თქვენი შეფასება მთავრობის საქმიანობისა დღეს ბატონო. განაცხადული არიან. მე ვფიქრობ ეს რაღაცას, რომ დღევანდელ ეკონომიურ გუნდს დავარქვათ ესე სხვების მე მაგალითად ჩემი შეფასება ესეთი, რომ დღევანდელი ეკონომიური გუნდი ესე ვთქვათ კვირიკაშვილი არის თუ ატყობთ მაგისი მოსვლით ქვეყანაში დამყარდა სითბო. ესე ვთქვათ, ხა სიწყნარე არეულობა ქვეით წამოვიდა და მართვის თემა მიიღო არა სირბილი თქვათ, არამედ უბრალოდ კლასიკური თემაა მიღებული. შედეგი ჩვენ მიჩვეული ვართ ფაციფუც. შედეგი მაინც ექნება, ძალიან სერიოზული. ძალიან სერიოზული ტიპია თვითონ დიმა ქუმსიშვილი, სერიოზული ფინანსური მინისტრია. კახაშვილი არაჩვეულებრივი ის არის. სამწუხაროდ კალაძე გადადის თქვა ენერგეტიკაში არ იყო ძალიან გაიზარდა რაღაც პერიოდში. მინისტრი თუ ენერგეტიკა? მინისტრი ენერგეტიკა გაზდა ესე იოლად არ ხდება, ჯერ ყოველ რა პრობლემებია. მან ნაყოფისები. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი აი ეს გუნდი რომელიც ქვეყანას მართავს, მე არ მინდა ზოგიერთებს შევეხო, ყველგან არის გამონაკლისები. გამონათქვამი და გამომდინარე და რაღაცები, რომელიც არაპოპულარულია. კვირიკაშვილს შეუძლია მართოს სერიოზულად ეკონომიკა. თბილისის მერობაზე, ბატონ თემურ, ელით სერიოზულ კონკურენციას თუ რასაც ტირაჟირებს ქართული ოცნება, კალაძე უკონკურენტოა. ალეკო ელისაშვილი, ელინე ხევშტარია, ზალუდუმაშვილი და კახა კალაძე. ამ დროისთვის ეს ოთხეულია. მე შემიძლია კახა კალაძის შეფასება. დანარჩენს თუ როგორც ისე იცინო მე. კახა კალაძე 12 წლიდან ალბათ 10 წლიდან არის კატასტროფიულ რეჟიმში თავის განვითარების. ეს იყო ფეხბურთი, რომელიც უნდა ამდგარიყო 6 საათზე ტევარჯიშა. კახა კალაძეა გავლილი ის აი როგორ გითხრათ, ცხოვრების სტილი, რომელიც ბევრ ადამიანს არა გავლილი. ეს არის დისციპლინა. ანჩოლეტი ყავდა ბოლო-ბოლო მწვრთნელი. კახა კალაძეს ყავდა უამრავი მწვრთნელები და უამრავ ისეთ სისტემაშია გაზრდილი, არ შეიძლება რომ არ იყოს დისციპლინირებული ადამიანი.
და ჩვენ ერთ-ერთი სერიოზული თემა საქართველოში არის დისციპლინა. ახალგაზრდებს აქვს გავლილი იმ ქვეყნების გამოცდილება რა, სადაც ადამიანები ტურისტებად დადიან, მაგრამ იქ ნაცხოვრებია, ხო? ჩემი აზრით თავისი აი ამ დამხმარე თემებით ლაბანოვსკი ეს ფეურტი რა არის, ხო? ფეურტი ცხოვრების ფილოსოფიაა, ხო? მეკარეა, დაცვა, შეტევა, შეგდება, ჟინი, თავისუფლება, შემოქმედება, ვარჯიში, ტვინის და ესე შემდეგ. ეს ჩვენ ფეურტს მარტო თამაშით უნდა განვიხილავთ. ფეურტი არის სანამ მოედნამდე გახვალ, მანამდე არის უშველებელი შრომა, გასაკეთებელი. ამიტომ თბილისის მერი ჩვენ გვჭირდება არაპოლიტიკური, თქვა ძალიან ანგარაჟირებული ადამიანი, არამედ გვჭირდება ეს ტიპი, ვისაც ნანახი აქვს ევროპის გამოცდილება, ვისაც ნანახი აქვს თანამედროვე ცხოვრება, მოდნი ტიპი ვინც არიან და ჯიგრები ვინც არიან, ვინც ქალაქს დაგვის, გარეცხავს, ჩააცმევს და დაახურავს და თუ კალაზე ამას გააკეთებს, მაშინ მაგარი იქნება და დანარჩენები თუ ეხლა არიან ის პოლიტიკური თემები ნაკლებად მაინტერესებს. თქვენ თვითონ ხო თქვით რომ კარგი ადამიანობა, კარგი სპორტსმენობა არ არის საკმარისი მაგრამ ურბანისტიკაში ახლა შეიძლება მოგვიწევს ლოდინი როგორ გაიზრდება ჩვენი მერი ურბანისტიკას როგორ ისწავლის ჩვენი მერი ურბანისტიკა რა გაქვთ ხედულობაში ქალაქ გეგმარება ქალაქს მოწყობა ქალაქ სოციალურ ადამიანი როცა დაცვის კორდონით დადის და არა მეტროთი და რამდენიმე მანქანით, ხო? იმას ქალაქი ნაკლებად ესმის, იმის ამოცანა A პუნქტიდან B პუნქტამდე მალე მივიდეს. მაგაში გადაგვევით რომ ის დაცვა. აი მაგალითად იმიტომ მე და გიორგი ვიცით რომ კვირიკაშვილი მაგალითად. დაცვის გარეშე დადის. ამიტომ მე ეგაც მაღიზიანებს რომ პარლამენტში ყავს დაცვა. პარლამენტში პარლამენტარი მიდის უკან პორტფელი მე გორკაც. ამხელა ბიჭები ერთხელ მოყარება რა თვითონ ამხელა ბიჭი მიყვება ვიღაც ხატრაკალს ხოლგიანებიც ხო გვახსოვს ხოლგიანები გახსოვს რა თუნდა პარლამენტში დაცვა რა თუნდა ქუჩაში დაცვა რა თუნდა ხალხს ადამიანს იმდენი დაცვა ყავს ვისგან ჩემგან მე რა თუ არ ყავს და მე და შენ რა თუ არ ყავს დაცვა რასაც შელაპარაკო ტელევიზიაში რასაც შეყოვილი ლაპარაკო ტელევიზიაში დაცვა კი არა შემჩნდება რა ქვია არმია აფეთქდა სრულიად სოციალური აი და გამოუშვას ქართულმა მაკდონალდსმა აქციები და თუ აქციებს გააკეთებს, აი პირდაპირ ნახე რა იდეები მოდის. იქნება საოცარი მოთხოვნა, ну ნაყინების და ჩაის და ყავების გარჩევა, ჩაი რაშუაში იყო ვერ გავიგებთ, მაგრამ ეს ხო მიდის. კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით თემურჭყონია, რას ფიქრობს ეს ელექტრონული ფული, ბიტკოინები, ეთერიუმი და მე მიყვარს ფულს ვხედავ, ელექტრონული და რაღაც ვირტუალური, მაგას ვერ ვერგები. და მოკლედ უამრავი სხვა აი ეს იყო თემურჭყონია საქმიანი დილა მე ძალიან მადლობელი ვარ მისი ამ სტუმრობისთვის და ძალიან საინტერესოდ გატარებული დროისთვის სეგინდელი ღონისძიება დაანონსებულია დღევანდელ ინტერვიუს ორივე ნაწილს თემურჭყონიასთან სულ რამდენიმე წუთში ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე bm.gr ცხადია ბევრი საინტერესო ამბავი და მისი ბიზნეს გეგმები იქნება ტირაჟირებული როგორც Forbes-ზე ასევე BMG-ზეც მოკლედ უყურეთ საქმიან დილას მადლობა ბატონ შემოგვიყვანს აბა ეგ როგორ გამოგვჭა ეს რჩება ანუ ინფრასტრუქტურა ვითარდება ბრენდები შემოდის და საქონელი რჩება ესე იგი მე გავსი ჩართული ვარ ეხლა ჩართული ვარ ესე იგი გავსი არაფერი მინახია 20 წელიწადია დავდივარ უფრო ნაკლები მაგრამ მაინც უფრო ბევრს ეხლა ბოლოს თბილისი ბათუმი მიმართულებით ტრასები ხო ავაშენებთ ავტობანები გზები ხო დავაგეთ ასფალტი მე ესეთი ჯიში ძროხები საქართველოში რო არ მინახია ქუჩაში დგანა და გაზეთს ჭამენ უამრავი ეს საცუდები მე მიდიან სახში წელია გაზეთი და რძე შანსი არ არის ხო რა გამოვიდეს ეს ტურისტები მიდიან ინდოეთში არა ეს ძროხად გაშოვა ავტობანი ჩამოვიდა ჩინეთი ინვესტიციები გეგმები მთავრობის ხდომები და გავაკეთეთ ავტობანი ძროხად გას ქუჩაში ორი კიდე კარგი სხვა რაღაცებსაც აკეთებენ ხანდახან და იქ ქუჩაში ხდება ცხოვრება ყველაფერი ქუჩაში და ეს ესეთი მიხეული გზები და თუ ვინმე მოდის მთავრობა მაშინ არის ძროხების დაბმა
და ეს ძროხები გვერდზე ბალახია და ასვალზიებებს. და მაინც გაზეთს ჩავს. მაინც გაზეთს ჩავს. ეს გაზეთის თემა, ეს გაზეთის ძროხების თემა არ მოისპო საქართველოში. აი ეს არის რა, რო იძახიან ტურიზმის განვითარება, ეს არის ერთ-ერთი ხანდახან ეს იუმორით არის თქვა ნათქვამი, მაგრამ მართლა სერიოზული თემაა, უსერიოზულესი. დიდი რიგი დგას მანქანების, რომ ელოდებიან ძროხა როგორც გადავიდეს. ეგ არის ჩავა ბოლოგვერდზე. მოგწონია, მადლობა მას სტუმრობისთვის. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, სტუმრები უკვე კარგა გემრიელად შეგროვდნენ საქმიანი დილის კულისებში. სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. მადლობა. სპორტი ზოგ შემთხვევაში შემოსავლიანი სფეროა, კარგი ბიზნესი კლუბების მფლობელებისთვის, ტურიზმის გასავითარებლად და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი საქართველოსთვის ჯერ მხოლოდ პერსპექტივაა და თანაც ჩორეული პერსპექტივა. ჩვენ მაინც არ ვნებდებით და ზაზა აბაშიძესთან ერთად სპორტულ თემას ისევ რიცხვებში ვითვლით და გამარჯობა ზაზა, ამჯერად რა მოგვიმზადე საქმიანი დილისთვის. სალამი შოთა მიუსამონდიალე მაყურებლებს. ვიდრე სპორტული სამყარო ისვენებს და ათლეტები მომავალი სეზონის სტარტისთვის ემზადებიან, გადავწყვიტეთ 2017 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი სპორტსმენების ათეული გაგაცნოთ. სანამ კონკრეტულ მაგალითებზე გადავალთ, გეტყვით, რომ Forbes-ის მონაცემების მიხედვით 10 ყველაზე მაღალანაზღაურებადი ათლეტიდან 63 ამერიკელია, ხოლო 32 მათგანი კალათბურთელი. გასული 12 თვის განმავლობაში მათმა ჯამურმა შემოსავალმა $3.1 მილიარდ მეტი შეადგინა, საიდანაც მესამედი რეკლამებიდან და სხვადასხვა კომერციული გარიგებებიდან შემოსული თანხა იყო. მას ასე ათეულს ბრიტანელი ავტომობილელი ლუის ჰამილტონი ხსნის. ფორმულა 1-ში მოასპარეზე რეისერმა გასულ სეზონში $46 მილიონი გამოიმუშავა. მეცხრე და მერვე ადგილს NBA-ის ვარსკვლავები ჯეიმს ჰარდენი $46.6 მილიონი და სტეფ კარი $47.3 მილიონი იკავებენ. მიმდინარე ზაფხულში ორივე კალათბურთელი საკუთარ კლუბთან ახალ, უფრო სარფიან კონტრაქტს გააფორმებს და სავარაუდოდ შემდეგი წლის ჩამონათვალში მათ ზედა პოზიციებზე ვიხილავთ. მეშვიდე ადგილზე გაერთიანებული სამეფოს კიდევ ერთი წარმომადგენელი გოლფის მოთამაშე რორი მაკილროია. ჩრდილოირლანდიელმა სპორტსმენმა გასულ სეზონში $50 მილიონი გამოიმუშავა, საიდანაც 34 მილიონი კომერციული გარიგებებიდან მიღებული თანხა იყო. ამდენივე 50 მილიონი მიიღო ამერიკული ფეხბურთის ვარსკვლავმა ენდრიუ ლაკიმ, თუმცა მან თანხის უდიდესი ნაწილი სპორტული კომპონენტიდან გამოიმუშავა, რითიც მე-6 ადგილი დაიკავა. ხუთეულში კი კიდევ ერთი ქართველი ზაზაფაჩულიას გუნდელით კევინ დიურანტით იწყება. მან ჩემპიონობასთან ერთად უკანასკნელ სეზონში $60 მილიონი მიიღო. IC შემდეგი წევრი კი პრაქტიკულად სასწავლის მომხდენი არის. სპორტული აქტივობიდან მან მხოლოდ $6 მილიონი მიიღო, თუმცა სარეკლამო ნაწილში ეს თანხა გაათმაგა და 58 მილიონი გამოიმუშავა. მოკლედ მე-4 ადგილი ლეგენდარულმა შვეიცარიელმა ჩოგბურთელმა როჯერ ფედერერმა დაიკავა 64 მილიონიანი მოგებით. მესამე ადგილოსაც ბევრი წარდგენა არ ჭირდება, ვინაიდან მისი სახელი და გვარი ლეო მესია, ბარსელონას არგენტინულმა ფორვარდმა საკუთარი შრომისთვის 2017 წლის სეზონში $80 მილიონი მიიღო. ამ თანხის დიდი ნაწილი $53 მილიონი საფეხბურთო ასპექტიდან მიღებულ თანხას წარმოადგენს. მეორე ადგილი გულშემატკივრებისთვის მეფე ლებრონად წოდებულმა ლებრონ ჯეიმსმა დაიკავა, მან შარშანდელთან შედარებით ჩამონათვალში ერთი საფეხურით მაღლა აიწია და ადგილი ლეო მესის გაუცვალა. მისი წლიური შემოსავალი $86.2 მილიონი იყო, რაც 9 მილიონით აღემატება 2016 წლის ანალოგიურ მონაცემს. პირველი ადგილოსანის გამოცნობა ალბათ უკვე არავის გაგიჭირდებოდა, თვინაიდან სიას პორტუგალიელი კრისტიანო რონალდო აკლია. შესაბამისად გასული წლის გამარჯვებულიც ის გახდა. მადრიდის რეალის ლიდერმა 2016-2017 წლის სეზონში $93 მილიონი გამოიმუშავა, რაც მისი შარშანდელი შემოსავალს $5 მილიონი აღემატება. კრისტიანო რონალდო უკვე 2 წელია, რაც ამ სიის ლიდერია. იქამდე კი პირველობას ამერიკელი ბოქსიორი ფლოიდ მეივეიზერი იკავებდა. დღეისთვის სულ ეს იყო, ახლა კი შეგვიძლია ჩვენთვის უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხზე რაგბიზე გადავიდეთ, თუ წინააღმდეგები არ იქნებით. არანაირად პირიქით. ამ რიცხვებთან მიასაახლებლად რაგბისტებსაც უსურვებ ძალიან ბევრ შრომას და ბევრ წარმატებას, თუმცა ვნახოთ დღეს რა სიტუაციაა. გოჩა სვანიძის რაგბის კავშირის პრეზიდენტს მასპინძლობ საქმიანობაში. მოგესალმებით ბატონო გოჩა. დიდი მადლობა პატივია თქვენი მასპინძლობა ბატონო გოჩა, ურმესი მადლობა მობრძანებისთვის. ის სათავეში არ ვიცი რამდენად ახლო მომავალში შეძლებენ ქართული რაგბისტები მოხვედრას, მაგრამ დღეს წადვართ და დღეს მე-11-ზე ვართ. ეს კარგი მონაცემია უდაოდ. თან წინ მივდივართ მუდმივად. რა თქმა უნდა.
ო, მაგრამ გუშინდელმა საღამომ ეხლა ცოტა გადაუხვევ. კიდევ ერთხელ ააფეთქა სოციალური ქსელი, არა მხოლოდ შედეგით, ბატონ გოჩა, დარწმუნებული ვარ, თქვენს მიადევნებდით და ფედერაციის თქვენი სხვა თანამშრომლების თვალყურს კიდევ ერთ თემას, რომ ამდენად სწორია ფეხბურთში ესეთი თანხების ჩადება. რას ვიღებთ შედეგს, სად არის რაგბი და სად არის ფეხბურთი, ზაზარას ფიქრობ შეიძლება. კი, და ამ ნაწილში კითხვები სწორედ აისვა, რამდენად სწორი არის სახელმწიფოს ბიუჯეტიდან გამოყოფილი ფული და პრიორიტეტები, რომელიც ამ შემთხვევაში ფეხბურთზე როგორც ცნობილია, მეტი იხარჯება, ხოლო რაგბიზე ნაკლები, შესაბამისად ამ ნაწილზე შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. სახელმწიფოს მხრიდან რამდენად თვლით, რომ საკმარისია და ხო არ დადგა ის მომენტი, როდესაც რაგბის, ასე ვთქვათ, დიაპაზონი გაიზარდა და უკვე მეტია საჭირო იმისთვის, რომ ქართულმა რაგბმა კიდევ უფრო აქტიურად და ფართოდ წარმოადგინოს თავისი თავი. გისმენთ. ბევრი კითხვა არის ერთი. კი, ერთი თემის ირგვლივ. პირველი ალბათ ვიტყვი დავიწყებ იმით, რომ ძალიან უხერხული თემა არის შევედაროთ სხვა სპორტს, გნებავთ ეს ფეხბურთი, აღარ გნებავთ ფეხბურთი, ამიტომ ჩვენგან ეს შედარება ყველაზე ნაკლებ არ იქნება კორექტული და ჩვენ არა კორექტული შედარება სულ ვისაც ეხება და ვისაც საწყვეტი აქ და გულშემატკივრებმა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ფეხბურთის გულშემატკივრები ვართ, რომ ცოდეთ ძალიან გული დაგწვდა იმ შედეგმა ახალგაზრდული ჩემპიონატზე, რაც მივიღეთ და ვერ გავიდა საქართველოს ნაკრების ახალფინალში, თუმცა ვფიქრობ, რომ ამის ყველა მონაცემი ქონდა და მინდა რომ ბიჭებს თვითონ მოთამაშეებს და მწვრთნელებს მიუსამძიმო, რომ გული არ გაიტეხონ, კარგი გუნდია აშკარად პერსპექტიული და ჩვენ ყველანი მათი გულშემატკივრები ვართ. ეს ერთი. რაც შეეხება ახლა ძალიან მიწიერ საკითხებს და ფინანსურ საკითხებს, სახელმწიფო თვითონ და განსაზღვროს პრიორიტეტები და ფეხბურთს რაც მეც მიცემს, ცუდი არ არის. მთავარი ის არის, როგორ იხარჯება და როგორ რამდენად სწორი არის ის პოლიტიკა, რომელსაც განსაზღვრავს კონკრეტული ალბათ თუ სპორტის ხელმძღვანელობა. ფეხბურთის პოლიტიკას არ ვიცნობ, უცბად გეტყვით და ამიტომაც ვერაფერს ვერ ვიტყვი, რამდენად სწორია ის, ალბათ შედეგებს მოგწევს მომავალში და ყველა ველოდებით იმას, რომ ეს შედეგი დადებითი იქნება და ფეხბურთი თავის კუთვნილ ადგილს დაიკავებს. რაც შეეხება რაგბის მართვას. 10 წლის წინ რაგბის საერთოდ არ ქონდა. პირველი ყველაზე დიდი გამარჯვება, მე ვფიქრობ, რომ დღემდე არსებულ ყველა გამარჯვებათა შორის იყო 2007 წლის ჩემპიონატზე ის დაუვიწყარი შედეგი პირველი გამარჯვება ირლანდიასთან მატჩი, როდესაც ჩვენ არც მოედანი გვქონდა. შკინინის ლელო. სავარჯიშო არც მოედანი შკინინის ლელო და მე ნამიბიასთან პირველი გამარჯვება ისტორიული 30-0. მოედანი არ ქონდა ჩვენ. გუნდს არ ქონდა ეროვნულ ნაკრებს მოსამზადებელი მოედანი. ეს იყო რაღაცა 10 წლის წინ. ეს იყო 10 წლის წინ, არც მეტი არც ნაკლები რა და იმის მერე რაც გვაქვს დღეს, ახლა იმასთან შედარებით ჩვენ ვართ დღეს მეფეები და ბუნებრივია რომ აქ საძუწნო არაფერი გვაქვს, მაგრამ რა გვინდა რომ გქონდეს ამაზე ვისაუბროთ. ამ 10 წლის განმავლობაში იცით თქვენ პირველი ის გამოიხედა რაგბისკენ სახელმწიფოსთან ერთად სხვა შორის არ დაუკარგავდნენ არც ერთ ხელისუფლებას იმას, რაც გააკეთეს, იმიტომ რომ პირველი დაფინანსება ოფიციალური ბიუჯეტიდან წამოვიდა სახელმწიფოდან 2008 წლიდან რაგბის მხარდაჭერი პროგრამის და პარალელურად იყო ქართული. რა თქმა უნდა, პარალელურად იყო ქართული, რომელმაც დაიწყო პირდაპირ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ფულთან ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით ის გადაწყვეტილება, რომ დაწყებულიყო სტადიონების მშენებლობა და მივიღეთ ჩვენ შევარდენის ბაზა, ჩვენ მაშინ პრივატიზებით ვიყიდეთ, ფული დაგვიჯდა და დიდი ხნის განმავლობაში ასე ვქვია, ბანკის კრედიტს ვიხდიდით და მე სახელმწიფო მეორე ბაზა უკვე პრაქტიკულად ერთლარად გვაჩუქა, ასე ვქვის, მოხდა ერთლარად, ეს არის ამჭალის კომპლექსი და ორივე ბაზაზე ქართულ გააკეთა ის რაც გააკეთა და თქვენ იცით ახლა ამ ჩემპიონატისთვის ამჭალა გადამწყვეტი არის მსგავსი ამთოში კერძო სექტორიდან წამოსული აქტივობები რაგბის განვითარებისთვის თქვენ აღნიშნეთ რომ ფეხბურთის სტრუქტურას არის, მაგრამ რაგბის შემთხვევაში ეს რამდენად გადამწყვეტ როლს თამაშობს? მე ვფიქრობ რომ ეს ყველა სპორტში არის გადამწყვეტი და რატომ გეტყვით რა კიდევ მინდა ხაზი გაუსვა არ მინდა სულ ამას ვამბობ და ალბათ რაღაც გარკვეულ სტატუსსაც ვიცით ქართულს, რომელიც იქნება მუდმივი სტატუსი და არ დაგჭირდება ყოველგვარი ჯერზე გამეორება და რაღაც მომაგრებელ თემაში გადასვლა. თუმცა ჩვენ ეს არ მოგვიბერძდება ბუნებრივია, იმიტომ რომ არ შეიძლება უმადური იყო სასწავლო მოახდინა ქართულ ჩვენთვის და ბიზნესმენებისთვის, მაგრამ ძალიან ის მშრალი პრაგმატული განცდით ვიტყვი, რომ მე 1 მილიარდიან სპონსორს მირჩევნია 1000 მილიონიანი სპონსორი. და კიდევ უფრო პატარა 10,000 გქნებავთ
1000-იანი სპონსორი რა. ანუ საუბარი არის მასობრიობაზე. სპორტში ჩართულობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არა ის ერთი ადამიანი რამდენ ფულს ჩადევს. ხო, იმ ერთ ადამიანს თავისი ადგილი აქვს და მიიღებს და აქვს კიდევაც და მომავალშიც ექნება ეს მუდმივად, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მასა. ჩვენ გვჭირდება არასწორი მიდგომა არის, მე ვფიქრობ, ქართველების მხრიდან ჩვენ დღეს გვინდა ყველაფერი ხომ უსმენდი ბატონთან ჭონიას დიდ პატივს მას როგორც ბიზნესმენს ძალიან პროგრესული ადამიანია და ვფიქრობ, რომ მომავალთაობებისთვის ის არის მაგალითია კარგი. კარგად ესმის აბსოლუტურად მისი ცხოვრებაც აჩვენებს იმას, როგორ კარგად არის წამყვანილი ყველაფერი. მასობრიობის გარეშე არაფერი არ გამოვა. ჩვენ ქართველებს გვინდა მარჟა გვაქვს ყველაზე დიდი მოგების საქართველოში მე მგონი მოგების პრინციპზე კარგად ისეთი რა. ხო, ანუ ბიზნესს რო იწყებს ქართველი ის გეგმავს რომ დღეს უნდა გააკეთოს ძალიან მაგარი კაბინეტი, ხვალ უნდა აიშენოს აგარაკი და ზეგ არ ვიცი, ალბათ შეიხეს თვითმფრინავით უნდა ეფრინოს. დაახლოებით ეს გეგმა აქვს. და მუშაობის პროცესი ფიქრობს არა იმ პროცესზე, რაც უნდა კონკრეტულად ამ ბიზნესს ჭირდება და გულს კი არდებს, არამედ იმ მოსალოდნელ შედეგზე და უკვე იქიდან იწყებს ხარჯოს წინასწარ. ეს არის ჩვენი პრინციპში აი სანამ კერძო სექტორზე ვსაუბრობთ და ანამაცეს კითხავთ, საინტერესოა ამ შემთხვევაში არა მარტო სანაკრებო, არამედ საკლუბო რაგბის ნაწილში ეს თანამშრომლობა. ჩვენ ხედავთ, რომ რაღაც ამ მიმართულებით ზოგადად კერძო სექტორის სიმრავლე ასე თუ ისე ნელა შეიმჩნევა, უფრო და უფრო ინტერესით უძღებიან რაგბის. აი საკლუბო ნაწილში რა ხდება, არის თუ არა რაღაც სიახლეები, ან თუნდაც აი ამ ნაწილში დღეს კლუბების ყველაზე მეტად უჭირს. ნაკრები მეტნაკლებად დაფინანსებულია სახელმწიფოსგან, ჩვენ როდესაც გასულ წელს ვითხოვეთ ბიუჯეტში თანხის დამატება, ეს იყო სწორედ იმიტომ, რომ საკლუბო რაგბს დავხმარებოდით გარკვეული პერიოდით და ჩვენ წელს კიდევ უფრო სრულყოფილ გეგმას წარმოადგენთ იმედი გვაქვს. ეს ორი სქემა საერთოდ კლუბებისათვის ეს გეტყვით ამას. მოცულობა რა არის ახლა ამ სახელმწიფოს კონტრიბუციის 7 მილიონი ნახევარი იყო. არა, 12 მილიონამდე იყო და პლუს ქართულ დაახლოებით 2 მილიონამდე დახმარებით, რომელიც სახელმწიფოს მეშვეობით მოდის. და აგრეთვე თიბისი ხო, რომელიც სპონსორებიც აქვს, არა, სპონსორები მარტო თიბისი არ არის, თიბისი გენერალური სპონსორია, კიდევ პლუს სპონსორები. ვიტიბი იყო და ბევრი კონტრიბუტორი. მე მაინც მინდა რომ აი ამ სქემაზე კლუბებს მე გეტყვით რა, როდესაც ფულს ჩუქნი, ეს არის გადაყრილი ფული. აი ხო ვეგეონები, აბსოლუტურად. მაგრამ როდესაც ფულს აბანდება, ანუ კონტრიბუციას აკეთებ გარკვეულ გეგმაში და ამ გეგმის ერთ-ერთი თამდები, ერთ-ერთი კი არა, უამრავი თამდები მომენტები ახლავს, აი მეღალითისთვის კლუბებს პირველი რეკომენდაციას ვაძლევ და ვეხმარებით, რომ თავიანთი ნიშანი დაარეგისტრირონ. იმიტომ რომ ბაზარზე მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით ძალიან დიდი მასშტაბი არ აქვს მიღებული, მაგრამ უკვე შეიმჩნევა არაკეთილსიდისეები ვაჭრობა, იგივე ბორჯღალის ნიშნიანი სხვადასხვა ატრიბუტიკით, რომელსაც ვიღაც ჩვენთვის გაურკვეველი წარმოებები უშვებენ და სხვა შორის დავიწყეთ ჩვენ შარშან პირველი ნაბიჯები გადავდგით და მაინც პოლიციის აქტივობაც არ იყო. ჩვენ მიმართეთ პოლიციას იმ წესით რა პროცესითაც გამოვავლინეთ და წარუდგინეთ მასალები, მაგრამ არც ერთი ადმინისტრაციული აქტი ჩვენთვის არ გადმოუწიათ, რომ გაერთხილებინათ რაღაცა. არ უშავს ამას მივხედავთ მე ჩვენ ნერგალა. მეორესთვის ეს კლუბებისთვის ფულის არჩუქება ხო არ არის мотиваცია, რომ მათ თავად იზრუნონ კერძო სექტორთან აკეთებით. ჯერ კლუბებს უნდა ეხმაროს სახელმწიფო ეხლა. და ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, რომელიც იცის სახელმწიფომ და კიდევ უფრო კარგად დაუხატავთ ამას ძალიან მალე, რომ რატო უნდა დაეხმარონ მანამ სანამ ისინი გავლენ იმ რელსებზე, სადაც რასაც ქვია. პირველი ყველაზე დიდი ხელშემშლელი ფაქტორი საქართველოში არ არის საშუალო ფენა. არ არის და ამიტომაც ის მასა, რასაც ჩვენ ველოდებოდით, რომელსაც მიმართავთ, რომ კი არ მომცე ფული და კი არ გადაიხადო რაგბში ფული, არამედ ჩადერა, ჩაერთე რაგბში, შენ ნაწილში. ნუ მოგცემ ფულს ბატონო, შეიძლება მოგვიტანო რაღაცა მაისური, შეიძლება რაღაცა დაინახო, რომ სადღაც ღობი არის დაზიანებული და ბეტონი ჩაასხავ თქვა, ხო? ანუ შენად იგრძენი ეს და იყავი შენ ამის მონაწილე. იგივე ამას მატჩის წინა თუ მატჩის შემდგომი მესამე ტაიმები თუ ნულოვანი ტაიმები, რასაც ქვია ამას, ეს ერთ-ერთი ნიშანია იმისა და ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ რაგბი ურთიერთობაა. თამაში არის ამ დიდი ურთიერთობის მაინც ზაზას იმ კითხვის კლუბებთან დაკავშირებით იმ ნაწილს უბრუნდები, იმიტომ რომ ისე კლუბებმა უნდა გაყიდონ თავიანთი ატრიბუტები. ხო და კერძო სექტორი სად არის? აქტიურობს საერთოდ, ანუ ჩვენ იცით როგორ აქტიურობს? კლუბებზე მე ვიცი კლუბებზე ვსაუბრობ, აქტიურობს მეგობრულ დონეზე. ვიცი და აი მოდი მე შენ აი ხა ამას მოგცემ, არ გამომაჩინო არ მინდა რა. რატო არ უნდა გამომაჩინო? მე პირიქით მინდა რომ თქვა რომ აი ამ კლუბს ყავს 25 სპონსორი, არა აქვს მნიშვნელობა ისინი ბევრს დებენ, თანხას თუ მცირეს დებენ რა. ხო დებენ და ხო ჩართულები არიან. სხვისთვისაც კიდევ უფრო
მეთქი მამოტივები. რა რობინ ჰუდიზმი არის თუ რა? ეს ნაციონალებიდან დაიწყო, ხო შორის და ეს დღემდე მოდის ესეთი როდესაც გეტყვით რა, როდესაც ფულის ჩადების თემა სპორტში იყო ცენტრალიზებულად, უნდა ყოფილიყო შეთანხმებული. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ თუ ამას არ გააკეთებდი, ის კი ბევრი გათხოვნა და რატო დებ? და აქეთ მოდი აქ შეათანხმე ჩვენთან. დაახლოებით ასეთი მიდგომა იყო და ვისაც ჰქონდა ამის საშუალება, მას პირდაპირ გეუბნებით ეშინოდა კიდევაც რომ რაღაცა გარკვეული თანხები ჩაედო, იმიტომ რომ არ მინდა რა შარი თქვენ ჭირიმე ეს ლაპარაკი იყო. მაგრამ ეხლა გძელდება. არა, ეხლა გძელდება, ეხლა დაიძინა მე მგონი ბიზნესმა საქართველოში. მთელ საქართველოს ძინავს და ბიზნესმა დაიძინოს გაუჩეს. ამიტომ ეხლა არის როგორი თემა იცით, რომ აი არა მაქვს საშუალება, უნდა რომ ჩადოს, მაგრამ არა მაქვს საშუალება. ან მე ჯიბიდან ვერ ჩავდებ რა, საწარმოს ხარჯზე ჩავდო კიდე შეიძლება, მაგრამ ჯიბიდან ვერ ჩავდებ. ეხლა გეტყვით მეორეს. კლუბს რომელსაც ყავს და დაყავდეს რა, გენერალური სპონსორი თქვა, ხო? და რომელსაც ვიცი ჩვენ რომ სასპონსორო შეთანხმება იგივე სარეკლამო შეთანხმებაა, ანუ იბეგრება ამ წესით ჩვეულებრივად და კი ბატონო. დაიწერს ეს, ხო? არა მაქვს იმხელა თანხა მე ბიზნესში ვარ ვიღაცა და 3000 მინდა რომ მივცე კლუბს. არა მაქვს იმის თანხა მე რომ დავაწერინა და უთხრა კლუბს, მაგრამ მაინც მინდა რომ ჩავდო, ხო? მაშინ უნდა ამოვიღო და ჯიბიდან ჩავდო, საწარმოებად ვერ ვდებ, იმიტომ რომ მე ამას ხარჯი არ უნდა გამიტარებს, გამიგეთ? აქედან გამომდინარე მე უკვე ჯიბეს ვაკლებთ და მაინც არც ისეთი მდიდარი ვარ, იმ ტყუილა არ ვთქვი მე საშუალო ფენაზე რა, რაღაცაც არა მაქვს ჩვენ საშუალო ფენა მასიური, არა ვარ ისეთი მდიდარი რომ მე ჯიბიდან ეს ხარჯი გავიღო, გამიგეთ და თუ სახელმწიფო არ წამახალისებს და რაღაც გარკვეულ რეგულაციებში არ მოვექცევი მე რომ აი ეს ჩემი ესე ვთქვათ კეთილშობილური ნაბიჯი არ იქნება ორჯერ უფრო დიდი ტვირთი ჩემთვის, მაშინ რა თქმა უნდა მე ამას გავაკეთებ. ანუ მიღმა იმისა რომ საკლუბო დონეზე ბიზნეს ძინავს, ბატონ გოჩა სიტყვას თუ დავესესხებით და ფაქტია ესე, ან არჩანან და რაღაც რობინ ჰუდიზმი, ეხლა ციტირებას გავაკეთებ. კიდე გვაქვს ის ამბავი, რომ კანონმდებლობაც ხელს არ გვიწყობს ამ ნაწილში. ადამიანს არა და ამ მიმართულებითაც მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ვთხოვეთ სპეციალისტებს, გარკვეული დასაბუთებები, გარკვეული არ არის მაგით დიდი პრობლემა, მე ვფიქრობ, რომ ალბათ შეთავაზებთ კონკრეტულ მოდელს არ ველოდებით, რომ ჩვენ ვიღაცამ ჩვენს მაგივრად იფიქროს. ჩვენ ვუშაობთ, ჩვენ ნაფიქრალს და გააზრებულს და გათვლილს მოვიტანთ, დავდებთ და ამის მერე მივიღებთ უკვე იმ პრინციპს. არა და თუნდაც აი საკლუბო ნაწილი რო ავიღოთ, ხო, რაგბი იმდენად პოპულარულობს, ახლა მე შეიძლება რაც არის ჩემს ირგვლივ არსებული დასკვნით ვიყო, მაგრამ ხედავ რომ ეროვნულ ლიგაზეც დაიწყო ხალხმა აქტიურად სიარული, ასევე დაინტერესდა, შესაბამისად ახლა ეს ხალხი რო დაინტერესდა, ცხადია ამ ხალხის უკან კერძო სექტორიც არის, ხო, ყველა სფეროს იზიდავს და ეს ხო არ არის რაც ერთი განყენებული, შესაბამისად რაც ბიუროკრატიული, ასე ვთქვათ, პირდაპირ სისულელეები რატომ უნდა არსებობდეს, ოდესაც ამ ხელა პოტენციალი არის და ბიუროკრატიული სისულელეები. ცოტა ფსიქოლოგიაც არის. აი უყურეთ როგორი ძალიან მარტივ მაგალითს დაგიხარეთ, როგორ ხდება. რომ კლუბებს თავისი სპონსორი ყავდეთ და სახელმწიფოსგან აღარ იყოს დამოკიდებული და ამის პოტენციალი ასე თუ ისე რაგბში არის. სახელმწიფო პოლიტიკა, როდესაც წავა ამისკენ, წავა რომ სპორტში, ხელოვნებაში, მეცნიერებაში ფულის ჩადება არ იქნას ტანჯველი ბიზნესისთვის და პირიქით სახალისებული იქნას, მერწმუნეთ ჩვენ ნელ-ნელა სახელმწიფოს ჩავეხსნებით კლუბები და მადლობას ვეთქვით, მაგრამ სანამ ეს პოლიტიკას არ წარიმართება სახელმწიფოსგან, მე ვფიქრობ, რომ ვალდებულიც არის, რომ დაეხმაროს. შოთა შენი კითხვა ბოლო და რა არის რა აქცევს ამას ტანჯველად? რა ნაწილი? მოდის ვიხდი რა, მე ერთი თემა მინდოდა, აი შედარებისთვის გავაკეთო იგივე ფსიქოლოგია ჩვენი ქართული მენტალიტეტი, სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ნეგატიური კუთხით უნდა ვთქვა, როდესაც მატჩი იმართება ევროპის რომელიმე წამყვან სარაგბო ქვეყანაში. რა ხდება მატჩის დღეს დილიდან? მატჩის დღეს დილიდან არის ზეიმი, იკეტება სტადიონის მიმდებარე ტერიტორიები ბლანკანებისთვის, არის გამოყოფილი ადგილი დაახლოებით 500 მეტრში, 600 მეტრში ზოგი სტადიონთან ახლოს, მაგრამ პარკინგზე კი და იქიდან სტადიონზე მისასვლელი ყველა ქუჩა არის გადატვირთული ხელზე მოვაჭრეებით, რომლებიც ყიდიან აი შარფებს, ყიდიან სხვადასხვა აბრევიატურას, ქუდებს, არ ვიცი რა ყველაფერს და ის ხალხი დიდი ბოგებით არ მედის სახლში, მეც ამას გაკეთებს რა. პატარა თბილის, მაგრამ ზეიმის მონაწილეა, გამიგეთ? აი, ყველა ვინც ამ გზას გაიგებს, გინდა არ გინდა რაღაცას იყიდი, იმიტომ რომ რაღაც გიხარია შენს და იმიტომ კი არა ეს რაღაცაში გამოგადგება. შეიძლება მარტო იმიტომ იყიდო, რომ შენ სამის მონაწილე გახდე, რომ ვიღაცა გაახარო. მიხვდით? ანუ ტრიალებს იქ მოძრაობაა რა. ჩვენთან როგორ არის? თამაში იწყება ეროვნული ნაკრების თამაშებს საუბრობ. აი 20-მდელების თუნდაც, ხო? და მეორე ტაიმში ივსება სტადიონი. მოდის ხალხი, როდის, რომ იციან მithumedeso ქუჩები გადაგევის მოძრაობა შეზღუდულია. არ არის ჩვენ არ ვთავაზობთ მაყურებელს შოუს.
ეს არის ყველაზე დიდი ნაკლი. მადლობა რაგბი TV-ს, რომელიც ახლა გამოჩნდა უკვე იცით თქვენ სივრცეში, ნელ-ნელა ალბათ ეს ტელევიზია დაიკოკება. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ტელევიზია გახდეს მართლაც სპორტული არხი, ჩვენი არ არის ეს. მას თავისი მესაკუთრე ყავს, მაგრამ ჩვენ შეთანხმებით მოქმედებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სტრატეგიული პარტნიორი. მე ვფიქრობ, რომ მისი დახმარებით ჩვენ შევძლებთ, რომ გაისად სტადიონებზე იყოს გაყიდული ბილეთები თუნდაც ერთლარად. რატომ? იმიტომ რომ ბუქთა არაფერი არ არის კარგი. ის გულშემატკივარი მზად არის იმისთვის, რომ რაგბში ფული ჩადოს, ლარი რო ჩადოს, თითოეულმა ეს ფული უკვე მასაში შემოვა რა. ამიტომ ამას მიზანმიმართულ სწორ სახეს მივცემთ, გულშემატკივარს მარტო ფულს არ გამოვართვით, მას სხვა სადახაობას შევთავაზებთ და აი ესე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ალბათ წავიწყებთ. მე მგონია რომ მაგრამ ამამდე სახელმწიფო უნდა გვედგას. რა თქმა უნდა, მაგრამ მგონი არა მარტო გულშემატკივარი ბიზნესიც ნელ-ნელა ჩადებს ფულს, იმიტომ რომ გულშემატკივარია ბიზნესიც. ბიზნესის გულშემატკივარია ამ შემთხვევაში. ოღონდ უფრო შეძლებული. უფრო დიდი. რაგბის კავშირის პრეზიდენტი გოჩა სვაინძე სტუმრობდა საქმიანი დილაში. მისი დილაც საქმიანი იყო და რაგბი კიდე არ მხოლოდ ჩვენი თამაშია, ჩვენი თემაა და ჩვენი სული და გულია და ყოველთვის ამ თემას გავყვებით და აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს მასთან ერთად და ჩვენ სხვა რესპონდენტებთან ერთად. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ. იქამდე უნდა ჩვენს მაყურებელს შევთავაზოთ ერთი სიუჟეტი. მადლობა გოჩას და ბატონ გოჩას და ზაზას სტუმრობისათვის. და კიდევ ერთი რეპორტაჟი, რომელიც თათია ჩაფიჩეძე მოამზადა ევროკავშირის მხარდაჭერით კიდევ ერთი ახალი პროექტი სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად პრეზენტაცია გაიმართა. პროექტს კონრად ადენაუერის ფონდი და მისი პარტნიორი ორგანიზაციები, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი და ასოციაცია ათინათი ახორციელებენ. კონკრეტულად რას ითვალისწინებს ეს პროექტი და ვინ იქნებიან მისი ბენეფიციარები, ამას უკვე რეპორტაჟში ვნახავთ. სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად. ამ სახელწოდებით საქართველოში ევროკავშირის კიდევ ერთი ახალი პროექტი დაიწყო. პროექტის მიზანია გააძლიეროს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, გაზარდოს მათი ცოდნა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და ჩართოს ისინი მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროებების კვლევის, ინფორმირებისა და პოლიტიკის შემუშავების პროცესებში. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ბიზნეს სექტორისთვის საქართველოში, ასევე სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის. პროექტი მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ევროკავშირთან ვაჭრობის მიმართულებით მომზადებაში და ასევე მთავრობის სხვადასხვა უწყებებს შორის თანამშრომლობის კუთხით დაეხმარება. პროექტის მიზანია ხელი შეეწყოს ევროპასთან და ევროკავშირთან სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას. პროექტის ფარგლებში 2017-2019 წლებში სხვადასხვა ფორმისა და შინაარსის აქტივობები ჩატარდება, რომლებშიც საქართველოს 5 რეგიონიდან 30 არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება ჩართული. ეს რეგიონებია სამეგრელო, ზემო სვანეთი, იმერეთი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი და კახეთი. პროექტის მიზანს წარმოადგენს რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების სამოქალაქო საზოგადოების ცოდნის ამაღლება, მათი გაძლიერება კვლევით, ადვოკატირების, მონიტორინგის მიმართულებით, რათა მათ უკეთ შეძლონ მონაწილეობა მიიღონ ევროკავშირის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების განხორციელების პროცესში, უფრო მეტად ჩართული იყვნენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, გათვალისწინებულია საჯარო კერძო დიალოგის ფორმატის შეხვედრები, ასევე რეგიონული საჭიროებების გამოსავლენად 30 კვლევის ჩატარება. პროექტის პრეზენტაციას ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილეც დაესწრო. როგორც ნინო ჯავახაძემ აღნიშნა, სამოქალაქო საზოგადოებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლების ჩართულობის უზრუნველყოფა ხელშეუწყობს ერთობლივი მმართველობის პრინციპების დამკვიდრებას და ქართული ბიზნესისთვის ევროპულ სტანდარტებსა და ბაზარზე მეტხელმისაწვდომობას. ევროინტეგრაცია არის ჩვენი პრიორიტეტი, ეს არის საკმაოდ კომპლექსური პროცესი, მაგრამ ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ამის დადებითი შედეგები ან გრძელვადიან პერიოდში უფრო მიიღწევა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორს ეს ნათლად დავანახოთ და გავაგებინოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროცესი და რამდენად დიდი სარგებლის მომტანი არის ეკონომიკისთვის და თითოეული ან ბიზნესმენისთვის. შესაბამისად, ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის ინფორმირება, ჩართულობა. ვფიქრობთ, რომ სამოქალაქო საზოგადოებას მნიშვნელოვანი როლის შესრულება შეუძლია ამ პროცესში. ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ ინფორმაცია მცირე და საშუალო ბიზნესის მინიმუმ 2000 წარმომადგენელს მიეწოდება. განსაკუთრებული ყურადღება ისეთი სამიზნე ჯგუფების ეკონომიკური ინტეგრაციას დაეთმობა, როგორებიც არიან იძულებით გადაადგილებული პირები, საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები, ქალები და ახალგაზრდა მეწარმეები. კორპორატიული ბარათი.
ამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემა და ძალიან საინტერესო რესპონდენტი გველოდება. საქართველოს პარლამენტმა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის განხილვა დაიწყო, რომელმაც ამოქმედების შემდეგ საქართველოში პლასტიკის პარკების მოხმარება სამართლებრივი რეგულირებით უნდა შეამციროს. რეგულაციები როგორც ჩანს საჭირო და აუცილებელია, სხვაგვარად პარკების გაზრდილი მოხმარება გარემოს კატასტროფულ საფრთხეს უქმნის. გარემო ყველაზე მეტად კი სწორედ პლასტიკისგან დამზადებული პროდუქციის ნარჩენებით ბინძურდება. განსაკუთრებით ეს ეხება ერთჯერადი პლასტიკის პარკებს, რომლებიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ფართოდ გამოიყენება. ამასთან, პარკი წარმოადგენს ნავთობპროდუქტების და ნარჩენი პლასტიკური ნივთიერებების გადამამუშავებით მიღებულ პროდუქტს, რომლის სრულ დაშლასაც 100 წელზე მეტი სჭირდება. 2014 წლის მონაცემით საქართველოში ერთი მოქალაქე საშუალოდ წელიწადში 525 ერთჯერად პლასტიკის პარკს მოიხმარს, ხოლო მაგალითად ირლანდიაში აღნიშნული საშუალო მაჩვენებელი არის 14 პლასტიკის პარკი, დანიასა და ფინეთში კი მხოლოდ 4. მოკლედ ვითარება საკმაოდ ძიმეა და როგორ უნდა გაუმკლავდეთ პრობლემას, როგორ აპირებს სამინისტრო პარკების მოხმარების შემცირებას, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. ეკატერინა გრიგალავა, გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში. რა სტრატეგიას ირჩევს რეგულაციები, რომელიც პარლამენტის მიერ იქნება მიღებული, რა შეცვლის და რა ფორმით შეეხებათ ის ჩვეულებრივ მოხმარებას? ხშირად კანონთან გაიგივება ადამიანებისთვის პრობლემას წარმოადგენს. როგორ ეხებათ ეს ადამიანებს? დიდი მადლობა ამ თემის წამოწევისათვის. განხილული ცვლილებები გულისხმობს 2018 წლის 1 იანვრიდან ყველაზე თხელი ფრაქციის 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების აკრძალვას. ეს არის ის პარკები, რომელიც ყველაზე მეტად აბინძურებს ჩვენს გარემოს, ძალიან ადვილად ხვდება როგორც ნიადაგში, ასევე გრუნტის წყლებში და შესაბამისად ყვებით ჯაჭვში, ხვდება ცხოველების ორგანიზმში, ადამიანების ორგანიზმში, შესაბამისად არა მარტო აბინძურებს გარემოს, არამედ ძალიან დიდი უარყოფითი ზეგავლენა აქვს ადამიანის ჯანმრთელობაზე. შესაბამისად, მსოფლიოს ბევრმა ქვეყანამ წლების წინ დაიწყო ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციების შემოღება და არა მარტო განვითარებული ევროპული ქვეყნები მაქვს მხედველობაში, არამედ მაგალითად აფრიკის 16 სახელმწიფოში არის უკვე რეგულაციები, ისინი ჩვენზე წინ არიან აი ამ მიმართულებით პლასტიკის პარკების შეზღუდვის მიმართულებით. და რა ტიპის რეგულაციებზე ფიქრობთ სამინისტროში? მე ადრე დამჭირდა ზუსტად ამ თემაზე მონაცემი და მოვიძიე, რომ მას შემდეგ რაც სახელმწიფოს ჩარავით უელსურმა სუპერმარკეტებმა ცელოფნის პარკების გაყიდვა დაიწყეს 5 პენსად 70%-ით შემცირდა მოხმარება. 70 დავამტვალეთ, მაშინ და აღარ მახსოვს. ანუ მსგავსი ტიპის რეგულაციებზეა საუბარი, რომ მიწოდება შეიზღუდოს სუპერმარკეტებში. ახლა ჩვენ რომ ვკითხულობდით, რომ ესე 4 ცალ პარკს მოიხმარენ, სადღაც იქ ალბათ გასაგებია, რომ ტექნიკა იყიდა ადამიანმა და რაღაც გახვეული იყო რაღაც ბურბუშელა პარკში და რაღაცა ეს. ანუ ისინი ხო მოიხმარენ პროდუქტს, მაგრამ ჩანაცვლება არ ხდება ეს, იქ აღალდის პაკეტებია და ასე შემდეგ. ჩვენ როგორ მივიდეთ აქამდე რა? პლასტიკის პარკების გამოყენების შეზღუდვა ძირითადად ხდება თხელი ფრაქციის პარკების აკრძალვის ან ფასით დაწესებით. სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვა მექანიზმს იყენებს, მაგალითად თქვენ აღნიშნეთ იგივე ირლანდიის მაგალითი, იქ ჩვენზე უკეთესი სიტუაცია არ იყო რამდენიმე წლის წინ 350 პარკს გამოიყენებდა ერთი ადამიანი წლის განმავლობაში და სწორედ ახლა როგორც თქვენ ძანეთ 5 ცენტის დაწესებით თითო პარკზე ეს მონაცემი შემცირდა 71%. რამდენი ხნია შუალედში? თუ არ მეშლება 2011 წლიდან დაიწყო. თუმცა აი ფასის დაწესება საკუთარი მაგალითთან ალბათ ბევრ შეუძლია გაიხსნას, როდესაც დიდ ჰიპერმარკეტებში, რაც ადრე ვთქვათ ესე არ იყო, დღეს უკვე ფასიანი არის პარკის გამოყენების უფლების მიღება. ეგ დიდი პარკის და პატარა უფასო გაქვს. შეიძლება პირიქით ბევრი პატარა წაიღო, ეგ უარესია. რეალურად ან ყველანაირი მსგავსი ფასი, ხომ არა, შენ გიცვლის დიდი პარკის აღებისას რაღაცა ფასის. მე ხო გეკითხებია, რომ აი პარკიც გინდათ და თუ ეტყვი რომ არ მინდა, მოგცემენ 5 ცალ პარკს პატარას და ევით გაგატარეთ. დიახ, სწორედ მაგაშია საქმე, ამიტომაც ჩვენ ფასის დაწესების მიმართულებით ნაკლებად ვფიქრობთ, ჩვენ უფრო ვფიქრობთ და მუშაობთ, დაწყებული გვაქვს მუშაობა ტექნიკური რეგლამენტის შესაქმნელად, რომელიც ზუსტად განსაზღვრავს რა ტიპის პლასტიკის პარკები და ასევე რა ტიპის ბიოდეგრადირებადი პარკები უნდა იყოს დაშვებული ქვეყანაში. იმიტომ რომ მაგალითად საქართველოში არის საწარმოები, არიან ორგანიზაციები, რომლებიც ამბობენ უკვე რამდენიმე წელია მას შემდეგ, რაც ეს თემა წამოიწია და ამაზე ფიქრი და
ლაპარაკი საჯარო მსჯელობის საგანი გახდა, რომ ისინი იყენებენ ან აწარმოებენ ბიოდეგრადირებად პარკებს, მაგრამ არა, სამწუხაროდ საქართველოში წარმოებული ეგრეთ წოდებული ბიოდეგრადირებადი პარკი არის ოქსოდეგრადირებადი პარკი. ანუ ეს არის პარკი, რომელიც უბრალოდ იშლება მიკროფრაგმენტებად. შესაბამისად, უფრო ადვილად ხდება ნიადაგშიც, წყალშიც და ადამიანის ორგანიზმშიც. ანუ ეს არის ის პარკი, რომელზეც სწორედ რომელიც აიკრძალება და ტექნიკური რეგლამენტი, რომელზეც სამინისტრო მუშაობს, დააწესებს იმ ტექნიკურ პარამეტრებს, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს რეალურად ბიოდეგრადირებადი პარკი. ანუ შემოწმების მექანიზმი გამკაცრდება, რა დაუჯდება სამინისტროს ამ ახალი რეგულაციების მოქმედება, ანუ კონტროლი ამ ყველაფრის, დაახლოებით რა ბიუჯეტის ხარჯს იწვევს ეს პროექტი, რომელიც პარლამენტშია გასახადებული? პროექტი ძალიან მცირე ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული, ეს არის ძირითადად უბრალოდ სიცხის მზომი ხელსაწყოების ყიდვასთან დაკავშირებული ხარჯები, რომელიც უნდა განთავსდეს შემოწმებელ ორგანოებთან, იქნება ეს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი, რომელიც ჩვენი სამინისტროს სტრუქტურული ერთეულია, ასევე საბაჟო გამშვები პუნქტები, რომლებიც უნდა შეამოწმონ იმპორტირებული პლასტიკური პარკები, რომ დარწმუნდნენ ისინი აჭარბებენ 15 მიკრონს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მინიმალური ხარჯები, რომელიც რა თქმა უნდა გათვალისწინებულია იმ საკანონმდებლო ცვლილებებში, რომელზეც ჩვენ მუშაობთ. ხოლო წარმოებლების მხრივ ეს ჩვენ მქონდა შეხვედრა, თებერვლის ბოლოს იყო ერთი დიდი შეხვედრა, როგორც პლასტიკის პარკების წარმოებლებთან, ასევე მსხვილ სავაჭრო ობიექტებთან, რომლებიც მასიურად გამოიყენებენ პლასტიკის პარკებს, იქ განვიხილეთ ყველა ის დეტალი, რაც შეიძლება თან ახლდეს აი ამ აკრძალვის პროცესს, არა ძალიან კონსტრუქციული მიდგომა ჰქონდათ როგორც წარმოებლებს, ასევე სავაჭრო ობიექტებს და იქ მათი მხრიდან უბრალოდ გარკვეული დრო იქნება საჭირო და ეს დრო მათ ექნებათ, რახან ძალაში შედის ეს ცვლილებები 1 იანვრიდან, რომ გადაეწყონ და უბრალოდ შეწყვიტონ მცირე ფრაქციის პლასტიკის პარკების წარმოება. ხოლო რაც შეეხება უკვე რეალურად ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოებას, მათი იმპორტირება ან ადგილზე წარმოების შემთხვევაში უბრალოდ მათ მოითხოვებათ სპეციფიკური განსაკუთრებული სერტიფიკატი, რომელიც დაადასტურებს, რომ ისინი არის ნამდვილად ბიოდეგრადირებადი და არა ოქსოდეგრადირებადი. რა საფრთხე შეიცავს აი ძალიან რადიკალური პოზიცია რომ დავიჭირო და თქვათ, რომ აი აღარ გვინდა რა პარკები, მანდა გადავიდეთ ქაღალდის პაკეტებზე. ალბათ ეს იდეაც დადგა დღის წესრიგში რაღაც მომენტში და რატომ მიიჩნიეს ზედმეტად რადიკალურად რა უკუეფექტები რა. უკუეფექტი ამას იცით ყველა სხვა ქვეყნის გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ერთბაშად რაიმეს ერთთლიანად აკრძალვა სასურველ შედეგს ვერ გამოიღებს და ამისათვის საჭირო ეტაპობრივი მიდგომა. ამიტომაც დავიწყეთ ყველაზე თხელი პარკებით, რომელიც არა მარტო ეკოლოგიურ ზიანს აყენებს გარემოს და ადამიანის ჯანმრთელობას, არამედ ესთეტიკური თვალსაზრისითაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ არავის არ მოგწონს მე მგონი ხეები, პლასტიკის პარკებით აჭრელებული ხეები და იმით უმეტეს იმ ქვეყანას, რომელსაც რაღაც ტურიზმის განვითარებაზე აქვს პრეტენზია. ჩვენთვის უკვე გაზაფხულის დადგომის ასოციაცია და უკვე მომწონს და მე აი ხემოისხა პოლიეთილენი. ხო. ამიტომ რა თქმა უნდა მიდგომა უნდა იყოს ეტაპობრივი, უცებ ვერ აკრძალავთ, უნდა მივცეთ როგორც წარმოებლებს, ასევე სავაჭრო ობიექტებს იმის საშუალება, რომ გადაეწყონ ნელა-ნელა ეტაპობრივად, მივცეთ მათ საკმარისი დრო იმისათვის, რომ აი ეს საკანონმდებლო ცვლილებები თავიანთ პრაქტიკაში ასახონ. რამდენად კაცრი იქნება სანქციების სისტემა, რომელიც მათ შორის ბიზნესებს, კერძო მეწარმეებს ამ შემთხვევაში დაეკისრება დარღვევისას? პლასტიკური პარკებისა და ბიოდეგრადირებადი პარკების ტექნიკური რეგლამენტის გარდა შედის ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რომელიც ითვალისწინებს სანქციებს აღნიშნული ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნების დარღვევის შემთხვევაში. პირველ ჯერზე ეს არის 500 ლარი, შემდეგ ჯერზე არის 1000 ლარი და თქმა უნდა ყველა შემთხვევაში პროდუქციის კონფისკაცია თან ახლავს აი ამ სანქციებს. აი რა იქნება შემდეგი ეტაპი, რამდენ წელზე გაქვთ გათვლილი ის, რომ ეს მასშტაბური რიცხვი 4-მდე არ ვიცი, რამდენ ხანში ჩამოვალთ, მაგრამ გეგმა როგორი არის მიღებიდან რამდენ წელში, რამდენ თვეში აპირებთ, რომ კონკრეტული შედეგები ამ შემთხვევაში დაითვალოს? ჩვენ ჯერ უნდა ვნახოთ როგორი იმუშავებს ეს პრაქტიკაში და შემდეგ უკვე უნდა განვიხილოთ, თქვა კიდე უფრო დამატებითი ღონისძიებები რა მიმართულებით წავა, თქვა იგივე ფასის დაწესება იქნება თუ არა მიზანშეწონილი, უფრო მეტი სისქის პლასტიკის პარკის აკრძალვა იქნება თუ არა მიზანშეწონილი. ასევე აქ არის გასათვალისწინებელი ის, რომ საქართველოში არ არსებობს ლაბორატორია, რომელიც ასეთ
სერტიფიცირებული ლაბორატორია, რომელიც შეამოწმებდა და ნამდვილად ზუსტ პასუხს გვეტყოდა, არის თუ არა ბიოდეგრადირებადი ესა თუ ის პროდუქცია, მათ შორის პლასტიკის პარკი. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს თან ბიზნესის განვითარებასთან ერთად. უნდა ვნახოთ, რა შედეგებს გამოიღებს თავდაპირველად აი ეს საწყის ეტაპზე მოცემული აკრძალვა და შემდეგ უკვე ვნახოთ, რა მიმართულებით შეიძლება გაფართოება თუ მხოლოდ თქვათ გარკვეული სისქის პლასტიკის პარკების აკრძალვისკენ მიმართულებით უნდა წავიდეთ თუ სხვა აი გეგმაში რა აქვს დაახლოებით გაწერილი ამ კონკრეტული პასუხის მისაღებად. კონკრეტული პასუხის მისაღებად საკმარისი იქნება თუნდაც ერთწლიანი შედეგის ნახვა, როცა ერთი წლის თავზე 2018 წლის 1 იანვრიდან ჩვენ შევხედავთ თუ როგორი მოქმედა ამან რამდენად შეამცირა პლასტიკის პარკების გამოყენება, რამდენად გახდა ეს საკითხი მნიშვნელოვანი მომხმარებლისათვის, ადამიანისათვის, ანუ ყოველთვის როცა ჩვენ რაღაცას ვყიდულობთ მაღაზიაში და გამოვდივართ, ჩვენ ვირჩევთ, ხო, ჩვენი ქცევა არის გადაწყვეტილებების მთელი ჯაჭვი, ჩვენ ვირჩევთ, ავიღოთ თუ არა ზედმეტი პლასტიკის პარკი, თუ თქვათ ვიაროთ ნაჭრის ან ბიოდეგრადირებადი თქვათ ქაღალდნარევი პარკით და ასე შემდეგ. ეს იქნება შესასწავლი უკვე მას შემდეგ, რაც ძალაში შევა მოცემული ცვლილებები. არის სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება, სხვადასხვანაირი, მაგალითად, როგორც იცით 2017 წლის 1 იანვრიდან საფრანგეთმა საერთოდ აკრძალა პლასტიკის პარკების გამოყენება, იტალიაში დაშვებული მხოლოდ 100 მიკრონის, ანუ ეს ძალიან სქელი პლასტიკის პარკების გამოყენება შესაბამისად ყველა დანარჩენი ან პროდუქციის საყიდლად, საკვების საყიდლად, რა თქმა უნდა, გამოიყენება ბიოდეგრადირებადი პარკები. გამოცდილება სხვადასხვანაირია, ჩვენ უნდა ვნახოთ საქართველოს რეალობაში როგორი მუშაობს ეს აკრძალვა საწყის ეტაპზე და შემდეგ უკვე გადავწყვეტოთ რა მიმართულებით შეიძლება ამ ღონისძიებების გაფართოება. საინტერესო კამპანიებიც მოყვება ყველაფერს და ჩვენ აუცილებლად ვიქნებით თვალყურის მადევარები ამ საქმის, იმიტომ რომ ეს საკითხი განსაკუთრებით ჩოთა სტატისტიკასთან ერთად აინტერესებს და უყვარს ხოლმე. საქმიანი დილის მაყურებელს დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემით დაინტერესდება და იმის ინფორმაციის რეალურად აღქმა, რაც უკავშირდება პლასტიკის პარკების პრობლემურობას გარემოსთან თავსებადობაში, ბევრ გადაწყვეტილებაზეც ალბათ გავლენის მომხდან იქნება. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე გსტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ ხვალამდე უნდა დაგემშვიდობოთ, ხვალ დილის ზუსტად 8 საათზე შევხვდებით ტელეპიროზე, თუმცა იქამდე წინ გელოდებათ ქალების ნარატივი, ჩვეულებრივი გემოვნებიანი ნარატივით და რა თქმა უნდა 3 საათზე ბექაპაციკაძე საქმის კურსში ჩაგაყენებთ მნიშვნელოვანი ბიზნესისა და ეკონომიკის ამბებით და რა თქმა უნდა საღამოს ასევე კიდევ ერთი შემაჯამებელი საქმის კურსი გელოდებათ. ასე რომ შევხვდებით ხვალ ბედნიერ დღეს გისურვებთ.